დილამშვიდობისა დღეს 14 ნოემბერია, ხუთშაბათი და ერთსულოვნების ეთერში დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მაუწყებლობას მომდევნო საათნახევრის განმავლობაში სტუდიიდან რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებ თქვენთვის. ვიდრე გაგაცნობდეთ დღევანდელი გადაცემის ანონსს და გეტყოდეთ თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და რა თემაზე შეაჩერებენ თქვენს ყურადღებას, ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ თუ ვის იხსენიებს დღეს 14 ნოემბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. დღეს ახალი სტილით 14 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა უვერცხლო მკურნალებს კოზმასა და დამიანეს და მათ დედას თეოდოტიას, წმინდა მღვდელმოწამეებს იოანე ეპისკოპოსს და იაკობ ხუთს, წმინდა მოწამეებს კვირიენას და იულიანას, წმინდა მოწამეებს კესარის, დასის, საბას, საბინიანეს, აღრიპას, ადრიანეს, ჩვილ თომას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დღეს მოხსენებულ წმინდანთა მფარველობას და შემწეობას გისურვებთ. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ დღევანდელი დღის ანონსზე. როგორი უნდა იყოს ქრისტიანი ადამიანის დამოკიდებულება ბოლო პერიოდში ეკლესიის ირგვლივ მიმდინარე მოვლენების მიმართ. ამ თემაზე ისაუბრებს კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი. და ილია ჭავჭავაძის სახელობის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმში წმინდა ილია მართლის დაბადებიდან 182 წლის იუბილე აღინიშნა და ტრადიციულად წელს უკვე მე-17-ად გაიცა პრემია საგურამო. თემაზე უფრო ცხრა ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. ილია ჭავჭავაძის სახელობის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი ანდრო ბედუკაძე და პრემიის ლაურეატები პოეტი ესეისტი ქეთევან შენგელია და ეთნოლოგი ისტორიკოსი როლანდ თოფჩიშვილი. ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის დოქტორანტი გიორგი ჯულაყიძე, რომელიც ისაუბრებს თემაზე საღვთო ლიტურგიის საღვთისმეტყველო და ისტორიული ასპექტები და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება გეშტალტ ფსიქოთერაპევტი იანა სალამაშვილი, რომელიც ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრებს, როგორ ხდებით დამოკიდებული ადამიანები ერთმანეთთან ურთიერთობებზე და რამდენად იწვევს ეს ყველაფერი სტრესსა და დეპრესიას. ასეთი იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, მალე მოძღვარი შემოგვიერთდება, არ გადართოთ დაგველოდეთ. მანამდე უნდა ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ თუ როგორ ამის გვპირდებიან დღეს საქართველოში სინოპტიკოსები.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მოძღვართან ერთად. დაგიბრუნდით, შემოგვერთა კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი. დილომშვიდობის მამამაო. დილომშვიდობის. დაგლოცეთ. მართლა დაგლოცეთ. ძალიან საჭირო თემაზე უნდა ვისაუბროთ, მამა დავით. ეს არის კითხვა, რომელიც ალბათ ყველა მორწმუნეს აინტერესებს. როგორი უნდა იყოს მათი დამოკიდებულება დღეს ეკლესიის ირგვლივ მიმდინარე მოვლენების მიმართ? როგორი უნდა იყოს? მე ფიქრობ აი ასეთი. ასოს ეს დაახლოებით 2000 წლების დასაწყისი იყო მაშინ. ჩვენი პატრიარქი ქრისტული სასულიერო აკადემიის და სემინარიის რექტორი გახლდათ და მოვიდა და გააჟღერა რომ საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, წინა სააკაშვილმა გავეცანია ეკლესიის წინააღმდეგ დასახულ გეგმებსო და წინა პრეზიდენტი ამბობს. მე ყალზე დამიდგა, იმდენად ვერაგი და იმდენად ასე ვთქვათ, კათოლიკი არისო ეს ყველაფერი რაც მოიაზრება. ასე რომ რეალობა რა არის, რომ ყველაზე დიდი რაც ქართველებს ქონდა აქვს და ექნება ეს არის ეკლესია და გარეშე ძალები ყველნაირად შეეცდებიან რომ დაასუსტონ. დაარტყან მას სხვადასხვა საშუალებები გამოიყენონ რომ ძირი გამოუთხარონ. და ამისთვის ყველა ღონეს იხმარე. ეს არის მოსალოდნელი. წინასწარ დაგეგმილი, საკმაოდ კარგად გააზრებული. რა თქმა უნდა და პირადად მე აიმრეოს ხშირად ვეუბნები ხოლმე რომ ეკლესიის წიაღში საკმარისად ბევრი რამ მინახავ, რაც ჩემთვის არ ყოფილა მოსაცანი, მიუღებელიც კი. და სულ ვეუბნები რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს სულიერი იმუნიტეტი. კერძოდ რა, რომ არ აყვე ამ ყველაფერს და დარჩე ეკლესიის წიაღში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უფალი მოგიწყობს ამ გამოცდას. და ძალიან რთულიც ალბათ, განსაკუთრებით ადამიანებისთვის, ვისაც ეს სულიერი იმუნიტეტი არ აქვს, მაღლჯანს. ძალიან რთულ გამოცდას მოგიწყობს, პირდაპირ გეტყვით. შეგამოწმებს, დარჩები თუ არა ეკლესიის წიაღში. ეხლა პირდაპირ უნდა ითქვას. არ არის საჭირო ჰაერში ფრენა. თვითონ ეკლესიის სამყარო არის იდეალური, ჭეშმარიტების მატარებელი, ღვთაებრივი, თორე იქ მომსახურე ადამიანები ხშირად არიან ნაკლოვანები. იქნება ეს მედავითნე, იქნება თუნდაც სასულიერო პირი. არაერთხელ აღმინიშნავს მე რომ როგორც თქვა არის ცუდი ექიმი. ასე ყოველთვის იყო, იქნება და შემდგომში იქნებიან უღირსი სასულიერო პირებიც. რეალობა ეს არის. შეიძლება თქვა სხვანაირად იყოს, ცუდი კარგი ყველგან არის. მაგრამ კარგი, რა თქმა უნდა, ჭარბობს სასულიერო პირების მხრიდან. ასე რომ ვიღაცა იქნება სასულიერო პირი, რომელიც შეიძლება თანხას შეაძლევ, თქვა და მეც მოგთხოვს. ვიღაცა იქნება მრისხანე. ვიღაცა იქნება სამწუხაროა, მაგრამ გარკვეული გადახრებით. რეალობა არის ეს. თუმცა ვიღაც იქნება ისეთი, რომელიც გულში ჩაგიკრავს და თავიდან დაგაწყებინებს ცხოვრებას და ასეთ მაგალითები ბევრი გვინახავს. რა თქმა უნდა. და ასეთ სასულიერო პირებს, თუნდაც მედავითნეებს, სტიხაროსნებს, ეკლესიის წიაღში ვერ აცდები. რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რომ რაც ერი ის ბერია. რაც ერი, კი, გეთახმებით ის ბერი სამწუხაროდ ამ გამონათქვამში დიდი ჭეშმარიტებაა. ნიშნავს იმას, რომ ამას ყველაფერს უნდა გაუძლო. და არ დატოვო ეკლესიის წიაღი. ვინც ასე არ იქცევა,
რაღაცა კუთხით იცი, აი პრიმიტიულად მოაზროვნე გამოდის, იცით. იმიტომ რომ კიდევ მეორები ხა, ჭკუატყოფილმა ადამიანმა შეიძლება წარმოიდგინოს, რომ აქ ყველაფერი იდეალური იქნება და ყველა კარგი იქნება ეკლესიის წინაშე. პირიქით, აი მეც ას გეტყვით. აი ეკლესიური გაგებით ეს ღვთისსაწინააღმდეგო ძალის მსახურები. აქ ძალიან ვიწრო სპეციალიზაცია და ძალიან ვერაგულად მოქმედება. ყველაზე მეტად ებრძვიან სასულიერო პირებს. აქ დაახლოებით როგორი შედარება მოყავთ ხოლმე, იცით, აი ომი რომ წარმოვიდგინოთ და წინა ფრონტზე ვინც არის იმის ალბათობა რომ დაიღუპოს გაცილებით დიდია, იმიტომ რომ ტყვეები ზუზუნია, ეგეთ რაშია საქმე და წინა ხაზზეა. აი ეს სულიერი ბრძოლის წინა ხაზზე არიან სასულიერო პირები და მათ განსაკუთრებული ბრძოლები აქვთ. თვითონ სასულიერო პირებიც კი ვერ აცნობიერებენ ამას. ღვთისსაწინააღმდეგო ძალა ეშმაკი ათასწლეულობის განმავლობაში ებრძვის ადამიანს და ძალიან დიდი ცოდნა გამოცდილება აქვს და მუდმივად უგვირდება თითოეულ ჩვენთაგანს. ძალიან ვერაგული უხილავი ბრძოლა მიდის და სასულიერო პირები წინა ხაზზე დგანან. ეს რა თქმა უნდა არ მართლებს მოწყვლებს, მაგრამ განუზომიერება არის ეს. ზოგი უძლებს, ზოგი ვერ უძლებს. ზოგი უძლებს, ზოგი ვერ უძლებს. აი მამა დავით, თქვენც ახსენეთ ხარვაზები, რომელიც ეკლესიაში არის, იყო და ალბათ ყოველთვის იქნება გამომდინარე იქიდან, რომ ჩვეულებრივი ადამიანები მიდიან ეკლესიაში და მსახურობენ იქ. აი ეხლა რა პროცესებიც მიმდინარეობს საქართველოში? აი საზოგადოების ნაწილს, მათ შორის სასულიერო პირებს ისინი თვლიან, რომ ეხლა უნდა დაიწყოს ეკლესიის წმენდა და ეს პროცესები დაიწყო, მაგრამ აი საინტერესო ერთი ფაქტი და ალბათ ყველაზე მეტად ყურადსაღები, რომ ვინ უნდა დაიწყოს ეს წმენდა? ადამიანებმა, რომლებიც ინტერნეტში დღე და ღამე ზიან რაღაც ინფორმაციებს ეძებენ და ვითომ თეოლოგები რაღაც ბრძნულ აზრებს აფრქვევენ ხოლმე, თუ ადამიანებმა, რომლებმაც კარგად იციან ეს ქრისტიანობას კარგად იცნობენ და ამათ აქვთ იმის ძალა და უნარი, რომ რეალურად გაწმინდონ თუ კი ვინმე გასაწმენდით და სახლში გასაშვებია. ვინ უნდა დაიწყოს ეს წმენდა? დიახ, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია რაც თქვენ ბრძანეთ. სულ უსვამ საკუთარ თავს კითხვას. რატომ დაუშვებელმა ეს განსაცდელები? ეს ძალიან ვერაგი ბრძოლები ეკლესიასთან მიმართებით. მეტად არასასიამოვნოა ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ყველაფერი ხდება უფლის დაშვებით და ქრისტიანული ლოგიკა რა არის, იცით, რომ ჩვენ და სასიკეთოდ ხდება. პასუხი ჩემი ეს არის. იმიტომ უშვებს უფალი, რომ ჩვენ განვიწმინდოთ და მივხედოთ იმ უარყოფითს, რასაც იყენებს ჩვენი საწინააღმდეგო ძალა. პირდაპირ უნდა ითქვას. რას იყენებს? იყენებს თუნდაც რაღაცა კუთხით მომხოჭელობის მომენტს. ჩემი აზრი ესეთია, პირდაპირ უნდა დავაფიქსირო. თქვათ, თუ გამოვლინდა მღვდლის მომხოჭელობის ფაქტი. თქვათ, შეწირეს, ორმაგი მოითხოვა. უნდა მოხდეს ამაზე რეაგირება. უხეშობის ფაქტი. რა თქმა უნდა, ეკლესიის მხრიდან უხეშობის ფაქტი. ეხლა ლაპარაკი არის, რამდენი ხანია ძვირფას მანქანებზე. ჩემი ნება რო იყოს, მაგალითად, სასულიერო პირებს რა იერარქიისაც არ უნდა იყოს. ურჩევდი, რომ თუ ძვირფასი სასულიერო თუ ძვირფასი მანქანა გაყიდოს და უფრო იაფასიანი იყიდოს. ეხლა არ არის ის დრო, რომ ვირითიაროს სასულიერო პირმა თუნდაც ეპისკოპოსმა. ამ ფეხით იაროს, მაგრამ არ უნდა ყვიროდეს. შენი მობილური არ უნდა ყვიროდეს. როცა ხდები სასულიერო პირი არა, მოგზალებითი მომენტი უნდა წინ იყოს წამოსეული, რომ სხვა არ დააბრკო. არის რაღაცები ბევრი, რომელიც დაგროვდა, რომელიც აღიზიანებს ხალხს. აქ სხვა არის, რომ ჩასაფრებულები არიან და ბოროტად უხარიათ ეს, მაგრამ შენ რაც შეიძლება ნაკლებად უნდა მისცე, ჩემი აზრით ამის საბაბი. ეხლა მოვიდა დრო განსაკუთრებით წამოიწია იმ მომენტმა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის გამოძახილი კარგად დავიჭიროთ და გავითვალისწინოთ ის, რაც გასათვალისწინებელია.
მე პირადად ეკლესიის მომავალს აი ამ კუთხით ხედავ, პირდაპირ უნდა გითხრათ. ხმა ღვთისა და ხმა ერისა. რა თქმა უნდა, იქნება გადამლაშება სუბიექტური მომენტებიც, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს. თუ შეიძლება ასე ითქვას. ასე რომ უნდა დაიწყოს განწმენდის პროცესი. ჩემი აზრი ესეთია, რომ უფალი სწორედ ამიტომაც უშვებს აი ამ განსაცდელებს. ჩვენ და სასიკეთოდ. და ვინ უნდა დაიწყოს? ამასაც ვიტყვი და დიახ, რა თქმა უნდა, საინტერესო. კითხვაზე პასუხი. რაც თქვენ ბრძანეთ, უნდა დაიწყოს სულიერმა ხალხმა. ჩემი აზრი ესეთია, რომ უნდა გამოიყვნენ ის სასულიერო პირები, ეკლესიის სახვნი, რომელთაც ხალხში აქვს ავტორიტეტი. მთელ რიგ შემთხვევაში, ჩემი აზრით, არ გადის ეს ჯილდოებზე, მიტრაზე, ორჯვარზე და ასე შემდეგ. ავტორიტეტი ვინც არის, სულიერებით ვინც გამოირჩევა. აი ესეთი ხალხი უნდა შეკრიბოს ეკლესია და უნდა დაიწყოს განწმენდის პროცესი და რეაგირების პროცესი იმაზე, რაც ხალხისთვის არის მიუღებელი. ეს არის ჩემი თვალსაჩინო. ვიღაცა შეიძლება დამეთანხმოს, ვიღაცა არ დამეთანხმოს, უბრალოდ ეხა ისეთ თემებზე გვიწევს საუბარი, არ შეიძლება გულწრფელი არ ვიყო. ისედაც მოძღვარი გულწრფელი უნდა იყოს, თუმცა რაღაცეების თქმისგან შეიძლება თავი შეიკავოს, იმიტომ რომ სხვა ვერ გაიგებს და დაფკოლდეს და მომწიფებული არ იყოს საზოგადოებრივი აზრი, მაგრამ პირადად მე ხა ვფიქრობ, რომ ეს განსაკუთრებით ხაზგასაცმელი არას თქვი. აუცილებლად მამა დავით თქვენ განწმენდის პროცესი ახსენეთ ეკლესიაში და ალბათ ამას ავტომატურად მოყვება მრევლის წმენდაც. აი თავიდან ჩვენ გვახსოვს, ნუ მე არ მახსოვს კარგად, მაგრამ თქვენ უფრო კარგად გემახსოვრებათ, როდესაც ეკლესიაში დადიოდნენ თითოეულ ადამიანები, მაგრამ გულმხურვალე მორწმუნეები. მე რატომღაც მოდაში შემოვიდა, რომ ყველას აი პირადი ფსიქოლოგებით ყველას თავისი პირადი მოძღვარი ყავდა ოღონდ არა ესეთი სწორი მიმართულებით, ესეთი როგორ თქვა, ფსიქოლოგს დავარქმევ უფრო. ყველას თავისი მოძღვარი ყავდა, გაივსო ტაძრები, ეს მოდაში შემოვიდა მოძღვრებთან ერთად აქეთ-იქით სიარული და მოკლედ საერთოდ ავწდით ქრისტეს გზას. ეხლა თუ წმენდა დაიწყება, თავისთავად ეს ადამიანები, რომლებიც ერთ დროს მოდა მოიყვან და მოდავე დააბრუნებს უკან და დარჩებიან ღირსეული მორწმუნეები. ანუ ამისთვისაც მზად არის ეხლა ეკლესია, რომ მრევლიც გაიწმინდება? იცით რა არის, მზად არის თუ არ არის? საშიში არ იქნება ეს მდგომარეობა, თუ ჯობია რომ ვინც ნელთბილად მორწმუნეა ბარემ სახში წავიდეს. იცით რა არის, მე ესე ვფიქრობ, რომ ხა მგლის შიშიც ცხვარს არავინ არ წყვეტს. რაც არის გასაკეთებელი, ის უნდა მე ესე ვიტყოდი მოხდეს. და ვინ დარჩება, ვინ არ დარჩება, პირადად ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ჩემი სურვილი რა იყო უკვე წლების განმავლობაში, რომ ხარისხზე მოხდეს ყურადღების გამახვილება. შეიძლება მრევლი დიდია, თუმცა პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ბევრი ჩივის უკვე რომ საკმარისად შეთხელდა ეკლესიის წიაღში მრევლი. მაგრამ სხვა არის, როდესაც აი როგორ გითხრათ, იცით, ჭეშმარიტად მრევლის წევრია. ეს სხვა კატეგორია. ეხა არ დავმალავ, აი როდესაც მოდიან ხოლმე ჩემთან ვეუბნები, რომ სერიოზული მრევლი არის ცოტა. აი მოდის ადამიანი ეკლესიაში, თქვათ, 10-დან შეიძლება 1 ან 2 რჩება. უძლებს იმ გამოცდას, რასაც ქვია მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლური ცხოვრება ადვილი არ არის. ძალიან რთული, ღმერთთან მისვლა. პირდაპირ უნდა ითქვას. ასე რომ შეგრძნება ეს არის ისეთ, რომ შეიძლება მოდიან, მაგრამ ცოტა რჩება. და აი ვინც რჩება და ვინც იქნება მართლა ჭეშმარიტად მორწმუნე არა, ის უკვე სხვა ძალა. მის ლოცვას სხვა ასე ვთქვათ, მისასვლელი პირი აქვს უფალთან, მის ქადაგებას, მის ცხოვრების წესს. ასე რომ წამსვლელი უნდა წავიდეს. აი ვინც დარჩება უკვე არა, ის სხვა ძალის და სხვა შემართების მატარებელი იქნება და მაგალითი იქნება სხვისთვის. ასე რომ იქნება მტკივნეული თანხლები, მოვლენები, მაგრამ მე პირადად რაც გითხარით გამოსავალს სხვა კუთხით
არ ხედავთ. მამა დავით, აი ბოლო პერიოდში საქართველოს ეკლესია იყო საკმაოდ ესეთი ავტორიტეტული ორგანოს დაარქმევა შემთხვევაში ინსტიტუტი. ის რომ ეხლა დაიწყო ამასთან ესეთი აქტიური ბრძოლა და გრევის სურვილი, ეს ეხლა ესე უცებ არ მომხდარა, ხო? წლებია ამისთვის გარკვეული ჯგუფები ემზადებიან, რომ ნელა-ნელა საფუძველი ჩამოეშალოს. თქვენ სად ხედავთ აი იმ ძალას, რომელსაც შეიძლება აწყობდეს აი ამ ინსტიტუტის ჩამოსვლა? ეს ძალა არის საკმარისად ძლავრი, რომელსაც სადღაც მიზანი რა აქვს, რომ ქართველი ერი სწორ გზას აცდეს. ეს ძალა არის, რომელსაც არ აწყობს, რომ ქართველ ერს გონდეს ზნეობრივი ღირებულებები, ეროვნული ტრადიციები. ეს ძალა არის, რომელსაც აწყობს, რომ ჩვენი ახალგაზრდები პირდაპირ უნდა ითქვას, დაბოლილები დადიოდნენ. ეს ძალაა, რომელსაც აწყობს, რომ ჩათვალონ, რომ რა მოხდა ახლა. ისიამოვნე როგორც გინდა, თუნდაც გახდე ჰომოსექსუალისტი. ეხლა ის ფილმი რაც გამოვიდა, თქვენ კარგად იცით, როგორი აჟიოტაჟია რა. რომ ნახავს ამ ფილმს ახალგაზრდა ადამიანი. რა შეგრძნება ექნება? შეგრძნება ის, რომ ცხოვრებაში ესეთი რაღაცა ხდება, რა მოხდა კაცო? შეიძლება მეც იგივე გავაკეთო. პრეცედენტი დაიშვა უკვე გონებაში. ვიღაცასთან არის, თუ შეიძლება ასე ითქვას. და აი ეს გარეშე ძალა აი ამას ცდილობს და ყველაზე მეტად ეკლესია ეჭხირება ხელში. იმიტომ რომ ეკლესია არის მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ წიაღში შეცდომები იშვება, პრობლემები არის, უპირველესი გარანტი, რომ ადამიანური სახე არ დაკარგოს. კაცმა. ეს არის ძალა, რომელსაც პრინციპი რა აქვს. აი ხა ემიგრაციაში ერთ-ერთი ჩემი მრევლი და რომ მერიკავს ხოლმე ერთი საინტერესო ფრაზა მითხრა, რომ იქო სადაც მე ვცხოვრობ. რა პრინციპი არის, ვიცი რა? ერთხელ მოდიხარ ამ ქვეყნათო და ისიამოვნე როგორც შეგიძლია. დილა იწყებაო ფულის კეთებით. ანუ პრინციპი თანამედროვე სამყაროს ეს არის. რა დროს ღმერთია? უნდა გავაკეთო ფული. ეს ფული მერე მომეხმარება, რომ ვიმოგზაურო იქ. კარგად ვიკვებო რესტორნებში და ასე ღმერთთან ურთიერთობაც ერთგვარი სიამოვნება გააჩნია მას, ვინ როგორ შეხედავს. ამას დიდი სიამოვნება არ არსებობს, მაგრამ 21 საუკუნის ადამიანს ხო ეს დავიწყებული აქვს. ეხლა ერთი ბელგიელი სასულიერო პირი მახსოვს ჩამოვიდა ესაუბრა, რომ იქო მაგალითადო წვენაზე დაიწყო ლაპარაკიო, შეიძლება სასაცილოდ აგიგდოს. ეგეთ რაში ეს. რა ღმერთი, რა ეშმაკი ჩემმა ახლობელმა მაჩვენა ეშმაკის გამოსახულება არის გერმანიის ერთ-ერთ ქალაქში. რქებით. დგას პირდაპირ. მიდიან იქ ბავშვები აჯდებიან, თამაშობენ. ასე და ასე შემდეგ. ეს არის რაღაცა წარსულის გადმონაშთის სიმბოლო. მაგრამ იმის მიღმა არავინ არ იქხედება, რომ ეს არის რეალური ძალა. და ძალა, რომელიც როგორ მოქმედებს, იცით? არის ესეთი გამონათქვამი ხშირად ვიმეორებ, რომ ეშმაკის ყველაზე დიდი გამარჯვება ის იყო ჩაეგონებინა ადამიანისთვის, რომ ის არ არსებობს. აი ესეთი სამყაროს შემოტანა უნდა ჩვენთან. და სამწუხაროდ მიდის პროცესები საკმარისად ვერაგულად. ბევრისგან გამიგონია და მეც ხო ხედავ რა, ფული როგორი გაბატონებული გახდა ჩვენთან. რამდენისგან მომისმენია ყველაფერი ფულზე დავით. სამედიცინო მომსახურებაში რამდენი მიუღებელი ფაქტები ხდება ამ კუთხით. და კიდე სხვა სფეროებში. ასე რომ ძალიან დიდი ძალები ცდილობენ, რომ საქართველოს იყოს ქართველების გარეშე და შეიძლება ქართველები იყვნენ, მაგრამ ფსიქიკით აღარ იყვნენ ქართველები. კოლოსალური რესურსებია ამისთვის გამოყენებული. გამოსავალი რა არის? აი ეს არის საინტერესო გამოსავალი რა არის, როცა
აი ამ მდგომარეობაში ახლა საქართველოს. გამოსავალი რა არის ახლა პირდაპირ ვიტყვი რომ როცა მოდიან ჩემთან და მესაუბრებიან რა ამ თემაზე მე ვეუბნები რომ ზედმეტი ფიქრიც არ არის საჭირო იმიტომ რომ იმდენად რთული ვითარება რომ ანალიზი რო გააკეთო და ზედმეტი იფიქრო შეიძლება ძალიან დაითრგუნო და გამოსავალი ვერ ნახო ამიტომაც ჩვენი ჭკუა სადღაც იმაშია მდგომარეობს რომ აირეკლოს გონება როდესაც ძალიან მძიმე ვითარებაა გამოსავალი არის ისევის რომ უფალი სუფევს შეუძლება კაცთათვის შესაძლებელია ღვთისათვის ჩვენ უნდა დავიწყოთ ეკლესიიდან განზრდის პროცესი გამოსავალი ეს არის ადამიანური გაგებით და დაველოდოთ უფლის წყალობას კომუნისტებმა ვერაფერი ვერ უქმნეს ეკლესიას მაშინ პირდაპირ ფიზიკური ტერორი მიდიოდა ანგრევდნენ ეკლესიებს კლავდნენ სასულიერო პირებს იტაცებდნენ ქონებას ტაძრების და ასე შემდეგ ეხლა სხვა ბრძოლა მიდის შეიძლება უფრო ვერაგული მაშინ ცხადი იყო სახე მტრის ეხლა ძალიან დაფარულია მაგრამ როგორ გითხრათ ეხლა რაც არ უნდა მოინდომოს ბოროტმა და მისმა მარიონეტმა პოლიტიკურმა ძალებმა ეხლა უფალი სუფევს უფალს რას მოერევი მაგრამ სასტიკი და ძალიან ვერაგული ბრძოლა იქნება და დღევანდელი ვითარება ამის კარგი ასე ვთქვათ გამოხატულებაა და ფაქტია რომ ეს ბრძოლა ჯერ არ დასრულებულა არამედ ეხლა იწყება და თუ ამ ბრძოლაში ჩვეულებრივი საერო ადამიანები მონაწილეობას არ მიიღებენ და მიუშვებენ ადამიანებს ვინც ეს სფერო კარგად იცის ალბათ უკეთესი იქნება ამით არც ჩვენ დავზარალდებით რიგითი მოქალაქეები და არც სასულიერო პირები და მამა დავით ჩვენი საუბარი უკვე იწურება ჩვენ 9:00-იანი ლოცვა გვიახლოვდება კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ აი დღევანდელი საუბარი და ესეთი მოკლე მესიჯივით რომ მივცეთ ჩვენს ტელემაყურებელს რომ მაინც როგორ მოახერხონ ამ თავი აირიდონ ყველაფრისგან რაც ახლა ქვეყანაში ხდება მე ასე ვთქვათ შეჯებება მექნება რომ დარჩით იქ სადაც ხართ ეკლესიის წიაღში აქ ნახავთ მიუღებელს პრობლემურს ნაკლოვანს მაგრამ იცოდეთ რომ უფალი აუცილებლად ადრე თუ გვიან ამ გამოცდას მოგიწყოთ რომ თქვენი ერთგულება შეამოწმო ეკლესიული სამყარო არის იდეალური მასში მომსახურე ადამიანები ხშირად არიან ნაკლოვანები ეს იცოდეთ გქონდეთ გარკვეული სულიერი იმუნიტეტი და იცოდეთ რომ აუცილებლად დაიწყებოდა ეკლესიის წინააღმდეგ სასტიკი ბრძოლა მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა უფალი სუფევს რაც არ უნდა მოხდეს შედით საღამოს სამთავროში სვეტიცხოველში სიონში როგორ შეიძლება ამ სამყაროს ვინმე მოერიოს როგორ შეიძლება ამ სამყაროს ხაზი გადაუსვა და კიდევ თერიქ შემთხვევაში ეკლესიისგან წასვლა ეს არის საკუთარი სისუსტი საკუთარი სიზარმაცის გამოვლინება ეზარებათ ღმერთთან ურთიერთობა სერიოზულად არ უდგებიან და საბაბი ჭირდებათ აი ამ მგდელმა ეს გააკეთა აი ეს მოხდა და ასე შემდეგ ასე რომ ანალიზიც გააკეთეთ სულიერი ადამიანური თქვენი პროტესტის უკან კიდე რა დგას უფალი სუფევს თავი არის ეს დიდი მადლობა მამა დავით მეც ჩემი წილი სახში წავიღე ახლა თქვენი გადაგებიდან შეგახსენებთ რომ კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ახლა ერთსულოვნების ეთერში 9:00-იანი ლოცვის დროა დააგველოდეთ მომდევნო სტუმრებით მალე დაგიბრუნდებით
მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Smido
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვიდრე გადაცემის მომდევნო სტუმრებს წარმოგიდგენდეთ. მეზობელი სტუდიაზე უნდა ჩაგვერთოს მამაგურამ გალობლიშვილი. დღეს საღამოს რის ნახევარზე ჩვენმა ტელემაყურებელმა უკვე კარგად იცის, რომ გადის გადაცემა პასუხობს მოწყარი და თავად მამაგურამი გვეტყვის ახლა თუ ვინ იქნება მისი სტუმარი და რა თემაზე ისაუბრებენ. მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათს 14 ნოემბერს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში ტრადიციულად საღამოს 8-ის ნახევარზე გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება სიონის საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი გიორგი ვაშალობიძე. ჩვენ ზვირფას მაყურებლებს შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 2301515 და ასევე ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერის მსვლელობის დროს მოგწერონ მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა ჩვენ წარმატებულ ეთერს უსურვებთ მამაგურამს. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენ სტუმრებზე. შემოგვიერთდნენ ილია ჭავჭავაძის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი ბატონი ანდრო ბედუკაძე, პრემიის ლაურეატები პოეტი, ესეისტი ქეთევან შენგელია და ეთნოლოგი ისტორიკოსი როლან თოფჩიშვილი. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში გილოცავთ პრემიას, მაგრამ ვიდრე თქვენთან საუბრით გადმოვიდოდე, ბატონ ანდროს მინდა ვკითხოთ, თქვენ დავიწყოთ ბატონო ანდრო. პრემია საგურამო 2003 წლიდან გამოდის, როგორც ვიცი, 2003 წლიდან და წელს უკვე მე-17-ად გაიცა ეს პრემიები. საინტერესოა, რითი გამოარჩევდით წლევანდელ წელს? მოგესალმებით. გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველას, თქვენს და ყველას, ვინც ეს პრემია მიიღო წელს. სხვათა შორის წელს იმით არის კიდევ გამორჩეული, რომ ცოტა მრავალრიცხოვანი იყო ლაურეატთა რიცხვი. ნომინაციებიც საკმაოდ. ნომინაცია თარგმანში იყო 5 მთარგმნელი დაემატა, რომლებმაც ქართულიდან თარგმნეს ნაწარმოები დავით მაღრაძის, ჯაკომო პონტი. ოსურად, აფხაზურად და ჩერკესულად. აი ეს მთარგმნელები დაემატა და წლევანდელი წელი ამითაც გამოირჩა, რომ გაიზარდა მთარგმნელთა რიცხვი. არა მარტო ქართულად მთარგმნელი დაჯილდოვდა, არამედ ქართულიდან სხვა ენებზე. იმას აქვს კიდევ განსაკუთრებული მნიშვნელობა მოგახსენებათ, რომ ეს კონტაქტები ძალიან ყიფი არის დღეს. და თითქმის არც არსებობს, იმიტომ რომ ჩაკეტილია ის სივრცე არა მარტო ფიზიკურად, არამედ აი ასე სულიერი თვალსაზრისითაც. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჯერ ის არის მისასალმებელი, რომ გააკეთეს ეს და თარგმნის ახლა, მერე დამატებით კიდევ ის, რომ ჩვენ აღვნიშნეთ ამის შესახებ და მივესალმეთ ამ ფაქტს. როგორ ხდება ხოლმე შერჩევა? აი ვინ წარადგენს ხოლმე შემდგომში მომავალ საინტერესო? აი ბატონმა როლანდმა არც იცოდა ვინ წარადგინა ის ამ პრემიას. ხო, ერთი რამ არის, რომ ჩვენ კონკურსი მაინც არის. ეს არ იციან თვითონ ლაურეატებმა, რომ ეს არსებობს. იმიტომ რომ არ მიმაჩნია, მე მაგალითად პირადად, მე არ ვამბობ, რომ ეს კონკურსები რაღაცა შუბს რამის ნიშნავდეს, მაგრამ მაინც მგონია, რომ რაღაცნაირად შემოქმედი ადამიანებისათვის ასე ღია კონკურსის ჩატარება რაღაცნაირად არ მგონია უხერხულობა არის ახლავს, თუმცა ეს შიდა კონკურსი მაინც არსებობს, იმიტომ რომ რამდენიმე კანდიდატი არსებობს ყოველთვის, ყოველ წელიწადს წარმოდგენილი, იმიტომ რომ წარმოდგენა შეუძლიათ კანდიდატებისა როგორც კომისიის წევრებს, დამფუძნებლებს, ასევე ლაურეატებს ამ პრემიისა. ისევე ინსტიტუციას შეუძლია წარადგინოს ესა თუ ის კანდიდატი. ისე რომ შეიძლება კანდიდატმა არც კი იცოდეს ამის შესახებ. იმიტომ რომ ჯობია რომ არც იცოდეს. ხშირად ასე ჯობია. პრემია ენიჭება ლაურეატს სიცოცხლეში და მხოლოდ ერთხელ. მხოლოდ ერთხელ. საინტერესოა. ქალბატონო ქეთი, თქვენთან მექნება შემდეგი კითხვა. აი, ცოტა ბანალური იქნება ალბათ ეს კითხვა, მაგრამ მაინც ალბათ ორივეს უნდა კითხოთ. რას ნიშნავს თქვენთვის პრემია საგურამო? არის ეს ერთგვარი ახალი გამოწვევა, თუ იმ ყოველფრის დაფასება და აღიარება, რაც თქვენ მანამდე გიკეთებიათ? გამოწვევის რა გითხრათ? ჯერ პირველ რიგში მეც მოლოცვით თუ შეიძლება დავიწყებ და მე გიპასუხებთ. მე მინდა გარდა იმისა, რომ მიულოცო ყველა წარმატებულს და გამარჯვებულს ეს პრემია, მინდა მადლობა გადაუხადო პირველეს ყოვლისა ილიას ფონდის მიუნიჭებელ
კომისიას, იმ ყველა მეცენატს, რომელიც გვერდზე უდგას ამ სასიკეთო საქმეში მუზეუმს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საგურამოს მუზეუმს ილია ჭავჭავაძის სახელობის, იმიტომ რომ იქ არა მარტო ამ პრემიის გაცემა ხდება, ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეები ტრიალებს, ქართული საქმეები, რაც მთავარია და ამას აქვს პირველ რიგში ძალიან დიდი მნიშვნელობა ქართულ ორიენტირებს. ეხლა რაც შეეხება პრემიას, ეს პირველ რიგში იმ კაცის სახელთან არის ასოცირებული, რომლის მონიჭებისას უპირველეს ყოვლისა პასუხისმგებლობა გეზრდება. და მე მგონია, რომ იმ ადამიანებისთვის არის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ვისთვისაც თავიანთი ქვეყანა ძალიან დიდ ფასეულობას წარმოადგენს. პრემია მე დარწმუნებული ვარ, რომ ჟურიში ის პიროვნებები ბრძანდებიან, ძალიან მაღალი პროფესიონალური დონის არის ეს ჟური და ამითაც არის ჩემთვის ძალიან განსაკუთრებული და ძალიან სასიხარულო, იმიტომ რომ ბევრი პრემია გაიცემა და მოგეხსენებათ, ვისაც გაუხარდება, ყველა ადგენს თავის ჟიურის და აქ ასეთი რამ არ ხდება. და ამიტომ ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნო და სასიხარულო იყო ამ პრემიის მონიჭება, დამდეს პატივი და ამის ღირსი გავხდი. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც მე ეს მომილოცა, ჩემს Facebook მეგობრებსაც, იმიტომ რომ უამრავი მილოცვა მივიღე და ძალიან სასიამოვნო იყო. მადლობა მინდა თქვენც გითხრათ აქ მოწვევისთვის და დაფასებისთვის და თავისთავად რო გითხრათ, რომ ეს პრემია არ არის აი იმ სიხარულის საგანი, რომელთაც ძალიან ბედნიერი მოდიხარ ადამიანი, ალბათ არ დამიჯერებთ, იმიტომ რომ მე იქიდან ძალიან ბედნიერი, იმიტომაც მოვდიოდი, რომ ბოლოს და ბოლოს ამ ეზოკარში დადიოდა წმინდანი. მის ეზოში გადმოგეცემა ეს პრემია, როგორ შეიძლება დიდი მადლით არ წამოხვიდე იქიდან, როგორ შეიძლება იქიდან არ წამოხვიდე იმედით, რაც მთავარია იმედით. რომ ხვალინდელი დღე კიდევ უფრო უკეთესი იქნება. აი, ბევრ რამეს, ბევრ განცდას აღძრავდა ეს პრემია, რომელიც მე იქ მივიღე. არც შეუძლებელი და კიდევ ერთხელ გიოცოთ ქალბატონ ქეჩბან, ბატონ როლანდ. თქვენ მიიღეთ ეს პრემია ჰუმანიტარულ მეცნიერებაში, ხო? და გადაცემის დასაწყისშიც თქვი, რომ თქვენ არ იცოდეთ ვინ წარგადგენეთ და ალბათ ძალიან დიდი სიხარული იქნებოდა, როდესაც უცებ გაიგებდით და აღმოაჩენდით, რომ მიიღეთ პრემია. როგორ იყო თქვენი პირველი განცდა? ძალიან მოულოდნელი იყო ჩემთვის ამ პრემიის მიღება. პირველად როცა გავიგე, არც დავიჯერე. მე რა თქმა უნდა დავიჯერე. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ანდროს კომისიის წევრებს. მიულოცო ყველას წელს მის მიიღო ეს ფრიად პრესტიჟული პრემია, რომელიც საგურამოცია, მაგრამ დიდი ილიას სახელს ატარებს. ნამდვილად ჩემთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, როგორც ჰუმანიტარისათვის, როგორც ეთნოლოგისათვის, რადგან ქართული ეთნოლოგიის სათავეებთან ხშირად ასახელებენ სხვადასხვა მეცნიერებს, რა თქმა უნდა, გეორგი ჩიტაია სათავეში იდგა, შემდეგ ივანე ჯავახიშვილი საფუძველი ჩაუყარეს, მაგრამ სინამდვილეში საფუძვლის ჩამყრელი დიდი ილია ჭავჭავაძე იყო ჩემი მეცნიერების ეთნოლოგიის დარგის. მან 1887 წელს გამოაქვეყნა საპროგრამო წერილი ხალხის წესჩვეულებათა შესწავლის შესახებ და დაავალა იმ დროინდელ განათლებულ ადამიანებს, რომ წასულიყვნენ საქართველოს სხვადასხვა ისტორიულ ეთნოგრაფიულ მხარეში და დაეფიქსირებინათ ის წესჩვეულებები, ის ტრადიციები, რომელიც ქართველ ხალხს გააჩნდა და საუკუნეების წინ იყო ჩამოყალიბებული, რადგან მას წარმოუდგენლად მიაჩნდა საქართველოს ისტორიის კვლევა ამ მასალების გარეშე და სწორედ მერე დიდმა ივანე ჯავახიშვილმა განახორციელა ილიას ჩანაფიქრი, როდესაც მე-20 საუკუნის 30-იან წლებში პროგრამა კითხვარი შეადგინა, სწორედ ამ პროგრამა კითხვარის შედგენაზე ოცნებობდა ილია ჭავჭავაძე და დააგზავნა 20-მდე ახალგაზრდა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ეთნოგრაფიული მასალების შესაგროვებლად და ეს მასალა, რომელიც დღეს 9 წიგნის სახით არის გამოცემული, არის უნიკალური ძეგლი საქართველთა ტრადიციების შესახებ და ამდენად ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პრემიის გადმოცემას და მე ალბათ უფრო სტიმულს მომცემს ეს პრემია, რომ უფრო მეტი გავაკეთო და ვიმუშაო.
ბატონო ანდრო, როგორც ვიცით, ეს პრემია არ გაიცემა ერთი კონკრეტული ნაწარმოებისთვის. ეს პრემია ზოგადად შემოქმედებისთვის გაიცემა. აი ეს როგორ გადაწყდა, რომ აი ესეთი ფორმა უნდა ქონოდა ამ პრემიას? ამ პრემიის დაარსებას ხოთაშორის თავისი ისტორია აქვს. 2003 წელს ეკურთხა წმინდა ილია მართლის ტაძარი საგურამოში. ამ ტაძრის ტიტორები ვინც იყვნენ, იმიტომ მათ ვიცნობდი მე უკვე კარგი ხანი იყო. და ამ კურთხევის დროს მე შევთავაზე მათ, რომ დაგვიარსებინა ილიას სახელთან დაკავშირებული პრემია ამ დღესთან ერთად. ეს 2003 წლის 8 ნოემბერს ეკურთხა და პრემიებიც ამ წელს გაიცა პირველად. თავიდან 4 პრემია იყო და მაშინვე შევთანხმდით ჩვენ დამფუძნებლები ერთ იმაზე, რომ ფონდის დამფუძნებლებიც და ჩვენი მეცენატებიც, რომ არ ყოფილიყო ეს აღმოჩენების პრემია. თავისთავად კარგია ეს აღმოჩენების პრემია, მაგრამ ყოფილიყო უფრო ღვაწლის გათვალისწინებით, ანუ შედეგი აი იმ ღვაწლზე ყოფილიყო აქცენტი, რაც ამა თუ იმ მწერალს, პოეტს მიუძღვის უკვე თავის დარგში. ისე რომ თანაც რა არის ისეთ, ამიტომ არის ხოლმე ძალიან ძალიან ახალგაზრდა, ანუ თინეიჯერული ასაკის მწერლობა ჩვენთან იშვიათია. იმიტომ რომ რაღაცას ითვალისწინებ. გარდა ამისა, სახელი, რომელსაც უკავშირდება საგურამო, ეხლა საგურამო სიტყვიდან აუცილებლად გაგახსენდება, რა თქმა უნდა, ილია ჭავჭავაძე. ილია ჭავჭავაძის სახელიც, იმიტომ არ თქვით, რომ ილია ჭავჭავაძის პრემია, იმიტომ რომ ასეთი პრემია არსებობს, მწერალთა კავშირი გასცემს და არ გვინდოდა, რომ ჩვენ ეს რაღაცნაირად არეულიყო ერთმანეთში და არასწორიც არის, რომ ვერ გაარჩიოს ადამიანმა რა პრემია აქვს მიღებული. მწერალთა კავშირმა მიანიჭა ეს პრემია თუ ილიას ფონდმა. ამიტომ იყო ეს საგურამო ასოცირდება პირველ რიგში ილიას. რა თქმა უნდა. და რა ეხლა ამიტომ იყო ეს, რომ ჩვენ როდესაც ვითვალისწინებთ, გარდა იმისა, რომ უნდა იყოს ამ პრემიის ლაურეატი კარგი მეცნიერი, კარგი პოეტი, კარგი პროზაიკოსი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ის უნდა იყოს, ვთქვათ, ღირსი თავისი პიროვნული ღვაწლითაც. ის საზოგადოებაში მის სახელიც უნდა რაღაცას გაუგუნებოდეს რა, ისეც რომ ილიას პრემიას როდესაც აძლევ ადამიანს რაღაც ცოტა სიფრთხილე. ღირსეული პრემია ღირსეულმა ადამიანმა უნდა მიიღოს. ამიტომ მე იმას ახლა არ ვიტყვი, რომ არიქა ჩვენ ყველაფერში იდეალური ვართ. ახლა 17 წლის განმავლობაში წიგნიც გამოვეცით ჩვენ 15 წელი რო გავიდა ილიას ამ საგურამოს პრემიის ლაურეატები და საოცარი კონტექსტია რა. და ახლა ფაქტიურად ეს პრემია მოიცავს ლიტერატურას, ხელოვნებას და მეცნიერებას, ჰუმანიტარულ მეცნიერებას, ხელოვნებაშიც გაიცემა. და სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, არ მიწყენე სტუმრები ბატონ ანდროსთან ბევრი კითხვა დამიგროვდა. საინტერესოა ისიც, რომ მეუფე ისაიამაც მიიღო წელს პრემია, მედალი. აი ამაზეც რო გითხრათ, ისეთი, როდესაც მე წავიკითხე წერილი, მადლობის წერილი, ისეთი გულის ამაჩუყებელი და ეს რაღაც სევდანარევი იყო, რომ ჩვენ მაგალითად აქ ტელევიზიაში ვინც წავიკითხეთ, ემოციების გარეშე ვერც ერთმა ვერ დავასრულეთ კითხვა. აი საინტერესოა, როგორ მოხდა მეუფე ისაიას შერჩევა. ახლა კომისიის საბედნიეროდ კარგი კომისიის წევრები ყავს და კარგი ლაურეატები. და ყველას აქვს გითხარით წარმოადგენოს თავის კანდიდატი. და ჩვენ მაგალითად პირველი პრემია, პირველი მედალი მიღებული აქვს უწმიდეს პატრიარქს 2003 წელს. და საერთოდ შეცადეთ, რომ როდესაც თამასას ასე მაღალაძე, რომ ყოველთვის იყოს მოწოდების სიმაღლეს. რა თქმა უნდა, ისე რომ არ იყოს რაღაცა ყვებით დაწეული ძალიან ყვებით. და როდესაც მეუფე ისაიაზე იყო მსჯელობა, ერთ სასულიერო პირსაც ხონებულს მეუფე თადეოსაც ჰქონდა პოეზიაში მიღებული ეს პრემია, ისე რომ ეს არ არის მხოლოდ საერო პირთათვის განკუთვნილი პრემია. მეუფე ისაიას დიდი დამსახურება აქვს სხვათა შორის, თუნდაც 2008 წელთან დაკავშირებული მისი ღვაწლი, საერთოდ მისი ღვაწლი, იქ მოღვაწეობა
მე ის რასაც ის დღესაც აკეთებს და აგრძელებს. მე დამოკიდებულება იმ მრევლისა, რომელიც არის ამ რეგიონში. ჩვენ ყველაფერი ეს გავითვალისწინეთ, ვიცოდით ეს ყველაფერი. ან მე რაც აკეთებს ის თვითონ პროფესიით ხელოვანი არის და ამ ხელოვნების სკოლა აქვს დაარსებული და ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებს თავის სასულიერო მოღვაწეობასთან ერთად და თუ წერილშიც ჩანდა როგორი ტკივილი და პასუხისმგებლობა აქვს მეუფეს თავისი მრევლის თითოეული ადამიანის მიმართ. ამიტომ ჩვენი არჩევანი ამ წერილში მას კიდევ ერთხელ დაადასტურა ჩვენი ისტორია, ჩვენი არჩევანი. ცხადია მე ამ წერილს ახლა ეთერში არ წავიკითხავ, მაგრამ პატარა ამონარიდები მაინც მინდა რომ წავიკითხო მეფეს ეს წერილიდან. რაც ილიას სახელს უკავშირდება, ჩემთვის ყოველივე ძვირფასი არის. მახსოვს რომ ილიას პუბლიცისტური წერილები ჩემთვის იყო დიდი სულიერი საზრდო. საზრისისა და ძალის მომცემი. თეატრალურ ინსტიტუტში მისაღებ გამოცდაზე სწორედ მისი საახალწლო წერილი რა გითხრათ, რით გაგახაროთ წავიკითხე. ხოლო სტუდენტობისას როცა ვიწამე ქრისტიან ათლობის დროს ვითხოვე ილია დაერქმიათ ილიას პატივისცემითა და სიყვარულით და ეს წერილი გრძელდება თავისთავად მე არ წავიკითხავ ბოლომდე აქაც ჩანს რამხელა როგორი დამოკიდებულება აქვს მას წმინდა ილია მართლის მიმართ და წარმომიდგენია ალბათ როგორ გაახარებ და მას ეს ჯილდო. ქალბატონო კეთი, მე არ შემიძლია მხოლოდ ამ პრემიაზე ვისაუბრო თქვენთან, მაინტერესებს როგორია ზოგადად თქვენი შემოქმედებითი გეგმები. ცხადია თქვენ აქ არ ჩერდებით. ახლა ველოდები ახალ პოეტურ კრებულს ვერ მომისწრო ამ პრემიამდე. შემდეგ იქნება ლიტერატურული წერილები და ესეები და მე ჩვენ მგზავრებით მე და ჩემი კომისიას უკვე ახალგაზრდების კონკურსი არის და ასევე გვინდა გავახაროთ ჩვენც სხვადასხვა სფეროში ახალგაზრდები როგორც ჩვენ ვართ დღეს გახარებულები ეს არის განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ გამოცხადებული კულტურის ხელშეწყობის პროექტით გავიდა ჩვენი ასეთი ფუნჯი და კალამი მომავლის მეგზურნი ასეთი სათაურით ასე ვთქვათ ღონისძიებები ეს გულისხმობს ფესტივალებისა და კონკურსების ორგანიზებას რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის რათა მათ არ იგზნონ თავი მიტოვებულად ვიყავით უკვე ჩავატარეთ ლანჩხუთი ავირჩიე, იმიტომ რომ იქ მეტად ჭირდებოდათ. მერე ვიყავით ბათუმში, არაჩვეულებრივად ჩატარდა, მხატვრული სკოლა არაჩვეულებრივად იყო წარმოდგენილი და ახლა გორში გვაქვს დაგეგმილი იგივე და მე იმედი მაქვს, რომ ეს ახალგაზრდები გაიხარებენ და ყველაფერი იქნება კარგად. ეს არის ჩემი სამომავლო გეგმები. არაჩვეულებრივი სამომავლო გეგმები გაქვთ, მე გისურვებთ, რომ ყოველი გეგმა, რომელიც აი ამ ღირსეულ საქმეს უკავშირდება, შედგეს და ასრულდეს. ბატონო როლანდ, თქვენ სამომავლო გეგმებზეც უნდა გკითხოთ, მაგრამ ჯერ პირველ რიგში მინდა რომ აი ეს წიგნი წარვადგინოთ. გარკვეული პერიოდის წინ თქვენ იყავით ჩვენთან სტუმრად და მაშინ ჯერ კიდევ არ იყო დაბეჭდილი. ეს ქართული ვარიანტი იყო დაბეჭდილი, მაგრამ აპირებდით რუსულად დაბეჭდას და გილოცავთ რომ როგორც იქნა გამოვიდა და სად იღებს გეზს ეს წიგნი? საით მიემართება? დანიშნულების ადგილია? ამ წიგნის ქართული სახელწოდება ოსები ისტორიულ და თანამედროვე საქართველოში მე აღარც კი ფიქრობდი რომ ამ ოსურ პრობლემას მივტრიალებულიყავი იმიტომ რამდენიმე წიგნის ავტორი ვარ და ფიქრობდი რომ ამით მე დავამთავრე ყველაფერი მაგრამ ზაფხულში მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა ბატონმა გიორგი კვესიტაძემ მთხოვა რომ ერთი პატარა წიგნი, სადაც კონსპექტურად იქნებოდა ეს ყველაფერი ქართულ ოსურ ურთიერთობის პრობლემა გადმოცემული დამეწერა. მე დავთანხმდი მას, ეს ქართული დაიბეჭდა უკვე ორი თვეა და რუსული ვარიანტიც ეს თვითონ მეცნიერებათა აკადემიამ თარგმნეს და დაბეჭდეს და რაისთვისაც მას მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო აპირებენ ამ წიგნის რუსეთში გატანას. სტიმული, იმიტომ, როდესაც მეზობელი ჩრდილოეთის მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტი გამოვიდა და დაგვიმახინჯა ისტორიას, სწორედ ეს გახდა საბაბი, რომ ეს წიგნი გაკეთებულიყო და შეტანილიყო რუსეთის ფედერაციაში. ახლა რაც შეეხება მას ალბათ ამ სფეროში როგორ ჩანს დასვენება არ ეგების, არ მოხდება, იმიტომ რომ ყოველ წუთს თუ არა, ძალიან ხშირად ხდება წიგნზე გამოდის რუსულ ენაზე, სადაც გაყალბებულია საქართველოს ისტორია, აგრეთვე პრესა
შიდა ქარში, ქალაქ ცხინვალში, სადაც ყველაფერი თავდაყირაა დაყენებული და გვართმევენ ყველაფერს. საქართველოს ისტორიას ქურდავენ, ქართული კულტურის ძეგლებს ითვისებენ და ვინც რამე იცის საქართველოში ამ სფეროში ვალდებულია, რომ ხმა მოიღოს და დაწეროს. გარდა ამ პრობლემებისა, მე სხვა ბუნებრივი ეთნოლოგი გავხლევართ და ეთნოლოგიის სხვადასხვა პრობლემაზე მიწევს მუშაობა. ეხლა ალბათ დაახლოებით 2 კვირაში 10 დღეში გამოვა ჩემი 4-ხენოვანი წიგნი საერთო კავკასიური მამაკაცის საერთო კავკასიური სამოსის გენეზისის შესახებ, ამასაც გვართმევენ და როდესაც მიაჩნიათ ის ჩერქეზების შექმნილია, რადგან რუსებმა მას ჩერქეზკა დაარქვეს, სინამდვილეში ეს არის ქართული სამოსი, ამას ქართული ეთნოგრაფიული მასალები, იკონოგრაფია, წერილობითი ძეგლები ადასტურებს და გადავწყვეტე, რომ 4 ენაზე გამოვცე და ერთ წიგნში იქნება თავისი ილუსტრაციებით და აგრეთვე სხვა პრობლემებიც არის. პარალელურად მუშაობ ქართველთა ეთნოგენეზისა და ეთნიკური ისტორიის პრობლემებზე და გაისად ამ წიგნსაც დავამტკიცე. ჩვენ ახლა ინფორმაციული ომის პროცესშიც ვიმყოფებით და აი ესეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის საქმე, რასაც თქვენ აკეთებთ და ალბათ სწორედ ამიტომაც ერთ-ერთი მადლობა თქვენი საქმისადმი იყო სწორედ ეს ილიას პრემია. ბატონო ანდრო, ჩვენ ვასრულებთ გადაცემას, მაგრამ აი რომ შევაჯამოთ წლევანდელი პრემია და დავასრულოთ. უკვე შეჯამებულია წლევანდელი პრემიის. ხო, ფაქტიურად შევაჯამოთ, მაგრამ მაინც თუ არის რაიმე რაც დაგჭათ სათქმელი. ეს არის რომ მე მადლობა მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის კეთილად იყურებით ხოლმე ილიასადმი და ილიას სახლისადმი, იმიტომ რომ ილია არ არის გუშინდელი დღე, არც დღევანდელი, ილია არის მთლიანად ყველა დრო. არის წარსულიც, აწყოც და მომავალიც, რადგანაც მასზე საუბარი და მასთან დაკავშირებული ყველა, აი ახლა რასაც ბრძანებდა ბატონი როლანდი, რომ გაყალბების წინააღმდეგ ზუსტად ილიამ მოიღო პირველმა ხმა ამ ჩვენი ისტორიისა და ეს ახლა არ დაწყებულა ქურდვის ამბავი. და ისეთი ხომა გიყავდა ამის წინააღმდეგ სიმართლის დამდგენი, როგორც ილია ჭავჭავაძე იყო. სიმართლის. ერთიც მინდა თქვა რა სამწუხაროდ ჩნდება ილიასადმი სკეპტიკური დამოკიდებულება მისი ნაზრების, მისი მხატვრული შემოქმედების მიმართ და ის კი არა ხშირად დანახინჯებულად ამბობენ ხოლმე ენა მამული სარწმუნება, არა, მამული ენა სარწმუნება. ილიას ასე უწერია და ილიას რევიზია არ არის დასაჭირო. მან არასოდეს არაფერს არ ამბობდა დიდი ფიქრისა და ანალიზის გარეშე. ამიტომ რომ თქვა მან სამის ღვთაებრივი საუნჯე დაგვრჩა მამული ენა სარწმუნება, ეს იერარქია და ეს უნდა იყოს დაცული, რადგანაც ამაში არის სახელმწიფოს ნიშნები და ტერიტორიის გარეშე სახელმწიფო არ არსებობს. ენა ამ სახელმწიფოსთვის შეიძლება არც იყოს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ტერიტორია უმთავრესი, რადგანაც მოგეხსენებათ უდიდესი სახელმწიფოები არსებობენ, სადაც ვთქვათ საკუთარი ენა არ აქვთ იმათ. ამიტომ ტერიტორიაზე როდესაც მამული ამბობს უპირველეს ყოვლისა, უნდა იყოს დარჩეს ეს და არც გატოლება ვარგა. სხვათა შორის უკვე არის ტენდენცია რამდენიმე რეგიონში დაიდგა დიდია ისინი არ ვიცი რა ქვია ამას, სადაც ენა მამულის არ არის სწორი. შეცდომაში შედის ახალგაზრდობა, შეცდომაში შედის ხალხი და უნდა ეს არ უნდა იყოს დაშვებული და მამული ენა კიდევ არც ადვოკატობა ჭირდება ილია ჭავჭავაძეს. რომ გავამართლოთ მისი ასათულის აქციელი. ცოდნა ჭირდება. ცოდნა ჭირდება, წავიკითხოთ გულისხმიერად, გულისყურით და ნახავთ, რომ ის ყველაზე უფრო ცოცხალია შეიძლება ბევრ ცოცხალ შორის. ამიტომ ის მარადეულია და მე კიდევ მინდა რომ ჩვენ გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ჯერ არაფერს არ ვაპირებ არც მე და არც ჩემი კოლეგები, რომ ეს პრემია იყოს ღირსეული სიმაღლე შეინარჩუნოს, ღირსეული ხალხი დავაფასოთ ამით და ერთგვარი ახალისება იყოს, იცით რა, მათი ღვაწლისა, რომ ვიღაცა ხედავს მათ ღვაწლს, მათ საქმიანობას და რომ აფასებენ. ეს აუცილებელია, იცით,
პრემიას ზოგჯერ რაღაცა გამოვიტყვიან რა პრემიას ხო დიდი მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს და ეს მე მგონი რაღაცნაირად პოზაა რა თორემ აქვს მნიშვნელობა ისეთ პატარა ქვეყანაში განსაკუთრებით ეს არ არის დიდი თანხა რო არ იქ ამით აშენდეს მწერალი ეს არ არის ნობელის პრემიის ეკვივალენტი ეკონომიური თვალსაზრისით მაგრამ მე მგონია რომ ჩვენთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია მნიშვნელოვანია ის რომ არის ილიას დიახ ამას ვამბობ რომ ილია არც ერთ როგორც გოგებაშვილმა თქვა თავის დროზე არც ერთ მწერალს თავისი ხალხისათვის თავისი ქვეყნისათვის ისეთი მნიშვნელობა არ ჰქონია როგორც ილიას აქვს საქართველოსათვის ეს არის სრული ჭეშმარიტება რა თქმა უნდა და შეიძლება დავამატო რა თქმა უნდა დიახ და მე მინდა თქვენს ტელევიზიას დიდი მადლობა უთხრა რომ ამ პრობლემით დაინტერესდა რომ მოგვიწვიეთ და აგრეთვე გულისტკივილით მინდა აღვნიშნო რომ იქ იყო ძალიან დიდი თავყრილობა აი პრემიის გადმოცემის დროს ძალიან საზეიმო ვითარება და სამწუხაროდ არც ერთი ქართული ტელევიზია არ დაინტერესდა ამ პრობლემის გაშუქებით ჩვენ ტელევიზიები უფრო სხვა პრობლემების გაშუქებით არიან დაინტერესებული და ეროვნული ცნობიერებისათვის სწორედ ასეთი პრობლემების გაშუქებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ ილია ჭავჭავაძის საგურამო სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი ბატონი ანდრო ბედუკაძე პრემიის ლაურეატები პოეტი ესეისტი ქალბატონი ქეთემა შენგელია და ეთნოლოგი ისტორიკოსი ბატონი როლან თოფჩიშვილი განვაგრძობთ გადაცემას ჩვენი ჟურნალისტი ანა კეკელიძე თბილისის სამედიცინო მუზეუმს სტუმრობდა და მოდი ერთად ვნახოთ ახლა მის მიერ მომზადებული სიუჟეტი ეს გახლავთ წარჩინებული მეომრის სამარხი. ეს არის ძველ წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნე. ეს გახლავთ ბრინჯაოს მახვილი, ბრინჯაოს შუბის წვერი, ბრინჯაოს ისრის წვერი, ბრინჯაოს სამკაულები და ყველაზე საინტერესო გახლავთ ეს საბეჭდავები. ერთი აღნიშნავს ღვინოს, ხოლო მეორე საბეჭდავი აღნიშნავს ვაზს. სხვადასხვა წლებში არქეოლოგიური გათხრების დროს მოპოვებული ეს უნიკალური მასალები საქართველოში მედიცინის განვითარების ისტორიას ასახავს. მუზეუმის საგამოფენო სივრცეებში წარმოდგენილი 19,000-ზე მეტი ექსპონატი სამედიცინო ხელნაწერებს, ისტორიულ ფოტოებს, არქეოლოგიურ არტეფაქტებსა და ანთროპოლოგიურ მასალებს აერთიანებს. აქვეა დაცული ცნობილი ქართველი მედიკოსების პირადი არქივები და იშვიათი სამედიცინო ლიტერატურა. მუზეუმის გიდი ივლიანე ფაილოძე ახლა იმ უძველეს ნიმუშებს გვაცნობს, რომლებიც საქართველოში მედიცინის განვითარების საწყის ეტაპებს ასახავს. ეს გახლავთ მცირე ზომის თიხის ჭურჭელი. ამ ჭურჭელის ზომის სიმცირე მიუთითებს იმაზე, რომ ეს გამოიყენებოდა რაიმე წამლის დასამზადებლად. აი ნახეთ, მცირე ზომის საწყავოები გახლავთ ბრინჯაოსი, ესეც მიუთითებს, რომ რაიმე წამლის დასამზადებლად გამოიყენებოდა. შენობის მეორე სართულზეა ქართველი ექიმის კაბინეტი, სადაც წარმოდგენილია მეცნიერებისა და ექიმების კუთვნილი ნივთები და სამედიცინო ლიტერატურა. ქონდა ძალიან ბევრი ნივთი, რომლის გამოფენაც გვინდოდა, ასე რომ მოვიფიქრეთ ასეთი სტილი, ესეთი ფორმა მივეცით ამას, რომ გავაკეთეთ დაახლოებით 50-იანი 60-იანი წლების ქართველი ექიმის, ნახევარი საუკუნის წინანდელი, მეტი 70 წლის წინანდელი ქართველი ექიმის კაბინეტი, სადაც ყველა ნივთს ყავს თავის პატრონი და ყველა ნივთს აქვს თავის წარმოშობის ისტორია. ქართული მედიცინის ისტორიის მუზეუმი დაარსებიდან უკვე 55 წელს ითვლის. სივრცე თავდაპირველად 1963 წელს ლურჯ მონასტერთან გაიხსნა. რამდენიმე წლის შემდეგ კი ჯერ რესპუბლიკურ მუზეუმად, 90-იან წლებში კი მხოლოდ ფორმალურად აგრძელებდა არსებობას. 2014 წლიდან შეიძლება ითქვას, რომ მუზეუმმა ხელახალი სიცოცხლე შეიძინა. მოხდა სივრცის სრული რეაბილიტაცია და ხელმძღვანელსაც საშუალება მიეცა წლების განმავლობაში შეგროვებული უნიკალური მასალები უკვე დამთვალიერებლებისთვის გაეცნო. დღეს ვიმყოფებით მუზეუმში, რომელიც მგონი რომ სტანდარტებს აკმაყოფილებს და არის ძალიან საინტერესო თავის სპეციფიკით, თავისი შინაარსით. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მედიცინაზე, ეს მარტო მედიცინა არ გახლავთ, ეს არის სამედიცინო ბიოლოგიური აზროვნება მთლიანად და მთლიანად კულტურის ძალიან დიდი და საინტერესო ნაწილი. ეს არის წარმოდგენები
სიოცრესა და სიკვდილის შესახებ, ეს არის წარმოდგენა გამრავლების შესახებ, ეს არის წარმოდგენები ამოწყობასა და ჯანმრთელობაზე და ასე შემდგომ. ეს არის ძალიან დიდი და სერიოზული ნაწილი ჩვენი სოციუმისა. მუზეუმის თანამშრომლები აქტიურად მონაწილეობენ მნიშვნელოვან არქეოლოგიურ გათხრებში. მაგალითად, აკადემიკოს კიაზო ფიცხელაურის ხელმძღვანელობით აღმოჩენილი ბრინჯაოს ხანის არტეფაქტები ახლა მუზეუმში ინახება. მუზეუმში წარმოდგენილი არის არქეოლოგიური გათხრების დროს მოპოვებული უნიკალური არქეოლოგიური მასალა, რომელიც თარიღდება მე-13 საუკუნით ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ასევე წარმოდგენილი არის ქართული სამედიცინო ხელნაწერები, არქეოლოგიური და ექსპედიციების და ასევე ეთნოგრაფიული ექსპედიციების დროს მოპოვებული სამედიცინო მასალა. წარმოდგენილი არის უნიკალური სურათები, რომლებიც ასახავს ქართული მედიცინის ისტორიას. აქცენტს ვაკეთებთ გვიან ბრინჯაოს ხანაზე და რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ღრმა წვენი და ჩვენი დასაბუთებით, რომელიც აი დასაბუთებამ სოფლიო აღიარება მოიპოვა და უკვე ამაზე უკვე ძალიან ხშირად თხოვენ სხვადასხვა ქვეყნის ჟურნალები ამას თაობაზე დაწერას და უკვე ბევრგან დაიწერა, რომ მედიცინის ხელოვნება საერთოდ როგორც ალოპათიური ხელოვნება და როგორც ფარმაცია სათავეს იღებს სწორედ გვიან შუა საუკუნეებში და ეს დაკავშირებულია ძველ კოლხეთთან. საგამოფენო დარბაზში წარმოდგენილ უნიკალურ კოლექციებს შორის გამორჩეულია ანთროპოლოგიური მასალები, სადაც ჩანს მე-12-მე-13 საუკუნეში მინიმალისტური იარაღებით ჩატარებული ქირურგიული ოპერაციების კვალი. წარმოდგენილი თავის ქალებზე არის შესრულებული თავის ქალას ტრეპანაციის ოპერაციები, რომლებიც დაახლოებით შესრულებული არის მე-11-მე-13 საუკუნეებში და ეს ოპერაციები სრულდებოდა მინიმალისტური ქირურგიული იარაღებით. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს ჭრილობები არ არის დაინფიცირებული, ანუ იმდენად სრულყოფილად და კარგად სრულდებოდა ოპერაციები, რომ ამ ოპერაციის ჩატარების შემდეგ გარკვეული პერიოდი ცხოვრობდა ეს ადამიანი. დიმიტრი უზნაძის ქუჩაზე მდებარე მუზეუმს დღემდე არაერთი დაინტერესებული სტუმრობს. როგორც ვიზიტორები ამბობენ, სივრცე უნიკალური მასალებით დროში მოგზაურობის საშუალებასაც იძლევა და ამასთან ერთად დაინტერესებულებს მედიცინის განვითარების შესახებ ამომწურამ ინფორმაციას აწვდის. გრძელდება ჩვენი გადაცემა, დაუბრუნდით სტუმართან ერთად, შემოგვეერთდა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოქტორანტი გიორგი ჯულაყიძე. დილომშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენი მოწვევისთვის. საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის საღვთო ლიტურგიის საღვთისმეტყველო და ისტორიული ასპექტები. ბოდი თავიდან დავიწყოთ, აი ჩვენმა ტელემაყურებელმა ალბათ იცის, მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რას ნიშნავს ზოგადად საღვთო ლიტურგია, აი ეს ტერმინიც რო განმარტოთ. დიახ. ლიტურგია ბერძნული სიტყვა არის, ეს ტერმინი თვითონ და ნიშნავს საზოგადო მსახურებას, ასე განიმარტება. უნდა ითქვას ხოდაშორის, რომ მას ანტიკურ პერიოდშიც არსებობდა ეს ტერმინი და მაშინაც იყენებდნენ და ნიშნავდა ესეთ კეთილ საქმეს, თქვა აი გემების აგებისათვის ფულის აღებას, მაგალითად ანტიკურ პერიოდში. ხოლო ქრისტიანობაში ეს აღნიშნავს ღვთისმსახურებას განსაკუთრებულს ლიტურგია, რომლის დროსაც საიდუმლოთა საიდუმლო სრულდება, თუ შეიძლება ასე ითქვას, ევქარისტიული მსხვერპლშეწირვა. ანუ რატომ არის ეს გამორჩეული და განსაკუთრებული? გამორჩეული ბევრი რამის გამო გახლავთ ლიტურგია, თუნდაც ყოფითი თვალსაზრისით რომ ავიღოთ მისი გამორჩეულობა, მაგალითად აღნიშნავთ იმას, რომ ლიტურგია გულისხმობს მასში მონაწილეთა აუცილებელ წინასწარ მომზადებას. ანუ როდესაც ადამიანი ლიტურგიაში სრულფასოვანი მონაწილეობას განიზრახავს, აუცილებლად წინასწარ უნდა მოემზადოს. იქნება ეს მღვდელმსახური თუ იქნება რიგითი მერისკაცი. რას ნიშნავს ეს წინასწარი მომზადება? მაგალითად, საჭიროა ზიარების წინა ლოცვების წაკითხვა, რადგან ზიარება ითვლება სწორედ ლიტურგიაში სრულფასოვან მონაწილეობად. აუცილებელი არის მაგალითად 12 საათის შემდგომ საკვების მეღვაზე უარის თქმა. აუცილებელი არის სულიერი და სხეულებრივი და სულიერი განწმენდილობა, გულისხმობთ სულიერ განწმენდაში იმას, რომ შენდობა უნდა მიიღოს ადამიანად ცოდვებისათვის. არის თქვათ მოთხოვნა ცოლქმრული ურთიერთობისგან თავშეკავების შესახებ, როგორც მღვდლისათვის, ისე ერისკაცისათვის, თუ ის ზიარებისათვის ემზადება. ანუ მთელი რიგი მოთხოვნებია, რომელიც და არც ერთ სხვა მსახურებას, მაგალითად წუხრიცის კარი, თქვა ჟამნები თუ კიდევ სხვა, ასეთი წინასწარი მომზადებას არ საჭიროებენ. ისინი პირიქით თვითონ არიან მომზადებელი ლიტურგიისათვის. ასე რომ ეს განსაკუთრებულად თუნდაც ამ თვალსაზრისით სრულიად, ესე იგი, თვალში საცემი არის და ცხადი არის.
გარდა ამისა, ეს მისი განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს, რომ აქ შეიძლება უსისხლო მსხვერპლი, ევქარისტიული ძღვენი და ადამიანები ქრისტეს სისხლსა და ხორცს ეზიარებიან და შესაბამისად ქრისტეს სხეულის ნაწილები ხდებიან ამითი და ეს არის სწორედ ის უმთავრესი მნიშვნელობა ლიტურგიისა, რომელიც ესე იგი მაცხოვრის მიერ არის დაწესებული. ეს არის ასე ვთქვათ ევქარისტიული მსახურება არის განღმრთობის საშუალება, რომელიც ადამიანებს მისცა ღმერთმა. ჩვენთვის ცნობილი არის, რომ განღმრთობის შესახებ სწავლება გახლავთ ერთ-ერთი ფუნდამენტური სწავლება მამათა ესე იგი ეკლესიის მამათა სწავლებაში და განღმრთობა ხდება სწორედ ასე. ეს საშუალება არის მიცემული ადამიანისათვის, რომ ქრისტეს განღმრთობილ სისხლს და ხორცს ეზიაროს ადამიანი და ამით თვითონაც მისი ნაწილი გახდეს. ანუ გახდეს ღვთის ღმერთთან ერთი მის ძესთან ერთობით, ასე ვთქვათ. და რაც შეეხება ამ განღმრთობის ესე იგი საშუალებას, ამისათვის მოცემული არის საეკლესიო მსახურება. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ეკლესიისა და ევქარისტიის ურთიერთმიმართებაზე, რადგან ევქარისტია არ არის ეკლესიის გარეთ. ეს საინტერესოა სხვათა შორის ეს ფაქტი. არსებობს ბევრი მსახურება ეკლესიაში, რომელიც არ დაუდგენია დაუშვათ მაცხოვრს და შემდეგ დროთა განმავლობაში დადგინდა, მაგრამ ეს ევქარისტია არის სწორედ ის, რომელიც უშუალოდ მაცხოვრისგან მოდის და აი საინტერესოა მაშინ თავისთავად ახლა ეკლესია ამ ფორმით არ არსებობდა, როგორიცაც დღეს არის, ამ ფორმას გულისხმობ. მაგრამ აი ეს ერთობა, რომელიც პირველი ზიარების დროს იყო, გადმოტანილია ახლა ეკლესიაში. დიახ, რა თქმა უნდა, ესე იგი, ევქარისტიული მსახურება დაარსა მაცხოვარმა საიდუმლო სერობისას, როდესაც წარმოთქვა სიტყვები მიიღეთ და სჭამეთ, ეს არის ჩემი ხორცი და სვით ამისაგან ყოლ და ეს არის ჩემი სისხლი. და ამის შემდგომ საუკუნეთა განმავლობაში ეს არსი ლიტურგიისა ცხადი არ შეცვლილა, ის ერთი დამაარსებლისაგან მოდის და შინაარსით ერთი არის, მაგრამ დროთა განმავლობაში რაღაცა გარეგნული ფორმების ცვალებადობა შეიძლება მოხდარიყო, ვთქვათ, ესა თუ ის ლოცვა ახლებური ფორმით გამოთქმულიყო, ან ესა თუ ის საგალობელი შექმნილიყო და ჩამატებოდა მსახურებას, მაგრამ არსობრივად ერთი არის ევქარისტიული მსახურება და ის მაცხოვრისაგან მომდინარეობს, რა თქმა უნდა. და მნიშვნელოვანი ალბათ ის, რომ დღეს ვისაც უნდა რომ ზიარება მიიღოს, აუცილებლად უნდა მიიღოს ეკლესიის წიაღში. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს უკვე აღნიშნეთ. და მხოლოდ პური და ღვინო ცალკე სახლში თავისთავად არ არის არაფრის მომწემი, როგორც ზოგს გონია. არავითარ შემთხვევაში ამის გაფიქრებას კი არ შეიძლება, პირიქით ერთადერთი ადგილი, ასე ვთქვათ, სადაც მსხვერპლი შეიწირება ევქარისტიული წვენი, ეს არის სწორედ ეკლესია, რადგან ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ეკლესიის გარეთ არ არის ევქარისტია, რადგან ევქარისტია ეს არის ქრისტეს სხეული და ეკლესიაც არის ქრისტეს კრებითი სხეული. და როგორც აღნიშნავს ერთი თეოლოგი, არ არის სხეული სხეულის გარეთ, ანუ არ არის ევქარისტია ეკლესიის გარეთ, ეს ერთი მეორესთან უშუალოდ კავშირში არის, როგორც გითხარით, და ამიტომაც ადამიანები ჩვენ ეკლესიის წევრები ვართ რა ქრისტეს სხეულის ნაწილები, თუ გვინდა რომ ამ სხეულის თანაზიარნი ვიყოთ, აუცილებლად უნდა ვეზიარებოდეთ განმახრთობელ სისხლსა და ხორცს ქრისტესას და აი ამ ზიარებით ხვდებით ჩვენ სწორედ ეკლესიის ნაწილები და ღვთის ნაწილები და მას ვუერთდებით, როგორც უკვე აღნიშნეთ. ამიტომ ეკლესიის გარეთ დაშვება იმისა და ეკლესიის გარეშე რამენერი გაფიქრებას კი იმისა, რომ თქვათ ცხონების გზა შეიძლება არსებობდეს ან თუნდაც ზიარების მიღება არსებობდეს, ეს ყოველად წარმოუდგენელი ამ გახლავთ და ამის შეწყნარება დაუშვებელი არის. ბოლო პერიოდში ეს საზოგადოების ნაწილი არის იმ აზრზე, რომ მთავარი წამდეს ღმერთი და მასთან მისასვლელად არ არის საჭირო ეკლესია და სასულიერო პირი და აი ამ მოსაზრებას სხვათა შორის ბევრი იზიარებენ ხოლმე. აი რამდენად რეალურია ცხონდეს ადამიანი და მისი ჭეშმარიტი დანიშნულება გზაზე იაროს ეკლესიის გვერდისავლით. არა, ამას ვერ გავიზიარებ ჩვენ ვერანაირად. ამ შემთხვევაში მე მახსენდება წმინდა მღვდელმოწამე კვიპრიანე კართაგენელის სიტყვები, რომელიც ერთ-ერთ თავის ნაშრომში ამბობს, რომ თუ კი ვინმე გადარჩებოდა ნოეს კიდობნის გარეთ, ასეთ შემთხვევაში შეიძლება გადარჩეს ვინმე ეკლესიის გარეთ. ამიტომაც თუ ვინმე არ არის ეკლესიის წიაღში, შეუძლებელი არის მისი გადარჩენა. ეს არის ესე პრინციპული და მყარი სწავლება მართლმადიდებელი ეკლესიისა, რომ მხოლოდ ეკლესიის წიაღში არის ცხონება და საშუალება, როგორც თქვით, ჩვენ ამ განღმრთობის არის, თვისაც მოგვიწოდა ჩვენ ღმერთმა არის სწორედ ევქარისტიულ წვენთან ზიარება და შემწირველი კი მღვდელმსახური გახლავთ და ასე რომ მღვდელმსახურის გვერდისავლით, ზიარების გვერდისავლით და შესაძლოა ეკლესიის გვერდისავლით
გამორიცხული არის, რა თქმა უნდა, წმენა თავისთავად კარგია, თავისთავად ცხადია, რომ კარგი გახლავთ, მაგრამ ეს პირველი ნაბიჯი არის, რომ ადამიანი სწორედ ამ ევქარისტიულ ცხოვრებაში შემოვიდეს და აქტიური ევქარისტიული ცხოვრება ჰქონდეს. მას ანუ გულისხმობთ, რომ აქტიურად ეზიარებოდეს ქრისტეს სისხლახორცს, იმის სრული შეგნებით და გაცნობიერებით, რომ იგი უნდა განიღმრთოს, მისი ბუნება მადლით ღმერთქმნელი უნდა გახდეს. არა, თქვათ, ხოლო ცოდვებისგან განწმენდა იგულისხმება, არა ღმერთთან ინტელექტუალურ მიახლოება, აი დაახლოებით ისეთი ალბათ, როგორც იმ ადამიანებს წარმოუდგენიათ, რომლებიც ასე ფიქრობენ, რომ ეკლესიის გარეშე შეიძლება ცხოვრება, რამე ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანის ბუნების განხრთობა. მადლით ღმერთქნა და არა ბუნებითად ღმერთად გახდა. ბუნებითი ღმერთი მხოლოდ ერთი არის, ხოლო ადამიანები მადლით ღმერთობისთვის ვართ მოწოდებული. ასე რომ ეს მხოლოდ ეკლესია. მნიშვნელოვანია, რომ აი ადამიანებმა ეს ყველაფერი იცოდნენ. იცით, ადამიანი თუ სულის ცხონებას და სულის გადარჩენაზე ფიქრობს და მისი ინტერესი აქეთკენ არის მართული, თავისთავად ცხადია, გადამწყვეტი მნიშვნელობის არის ამის გაცნობიერება, იმიტომ რომ როგორც თქვით, ჩვენ ადამიანი განღმრთობისთვის, სასუფეველში მკვიდრობისთვის არის მოწოდებული, აქ ადამიანი როცა შეიქმნა, თუ დაუბრუნდებით დასაბამს, 64-ში იქნა იგი დამკვიდრებული და ცოდვის გამო გამოიდება. ამიტომაც მაცხოვარი განკაცდა რა, კვლავ დაგვაბრუნა, კვლავ გაგვიხსნა დახშული კარი 64-ში შემავალი და ამიტომაც მოწოდებულმა იქ დაბრუნებისათვის და ამიტომაც თუ კი ადამიანები ღვთის ამ მოწოდებას გამოეხმაურებიან, ბუნებრივია რომ ეს არის შემოთავაზებული გზა და ამის გაცნობიერება არის გადამწყვეტი მნიშვნელობის იმისათვის რომ ადამიანებმა საუკუნო სიცოცხლე დავიმკვიდროთ ჩვენ. შესაბამისად ეს არის ცხონების ერთადერთი ჭეშმარიტი გზა, რომელსაც ჩვენ ეკლესია და ჭეშმარიტი სწავლება გვთავაზობს. და გამორიცხული ამ გზის სწავლით, რა ვიცი, ჯერ ალბათ არავის არ მიუღწევია მიზნისთვის. საინტერესოა, როდესაც ესე თემებზე საუბრობთ ხოლმე, ყველას რატომღაც გონია, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ყოფითი ადამიანების განსახილველი თემა. და მათ არ ევალებათ ამ ყველაფრის ცოდნა. რატომღაც ფიქრობენ, რომ სასულიერო პირები, თეოლოგები, ისინი უნდა მსჯელობდნენ ასეთ საკითხებზე, ეს მათი ომია და ჩვენ აქ არაფერ შუაში არ ვართ. არა. რამდენად სწორია ეს დამოკიდებულება, რამდენად ევალება ადამიანს, რომ თუ კი ის არის ქრისტიანი და მას აქვს ამბიცია იმაზე, რომ ის არის ქრისტიანი, მან უნდა იცოდეს ყველაფერი, რაც ქრისტეს ირგვლივ ხდება. იცით, ფიქრობ, რომ აი რაც აღნიშნეთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებდით, რომ ადამიანი თავისი სულის გადარჩენისათვის უნდა იღვწოდეს და მას ამისთვის ყველა საშუალება აქვს მოცემული. თავისთავად ცხადია, გამოძიება ამ ცოდნის შესწავლა, ასე თქვა და გაცნობა აუცილებელი გახლავდა. თვით ევქარისტიაც საინტერესოა, რომ არა მხოლოდ საიდუმლოს აღსრულება, არამედ საიდუმლოში შეყვანაც არის. ანუ თვითონ არის ამ სწავლების გამოცხადება ადამიანისთვის ამავდროულად. ამიტომაც ევქარისტიაში, ამ ლიტურგიაში, ევქარისტიულ მსხვერპლშეწირვაში მონაწილეობა უკვე სწავლებასთან ზიარებაც არის. გამიგეთ და რამდენადაც ეს საზოგადო მსახურება, ამ სწავლებას საზოგადოდ ყველა ეზიარება. სხვაჯერ ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში იყო ასეთი წესი, რომ რჯულს, ღვთის რჯული ყველას გასაგონად იკითხებოდა. ყველას განურჩევლად თქვა ასაკისა თუ სქესისა თუ ასე შემდეგ. ყველას ეგ ასე რომ გამომხსნელი სწავლების ცოდნა გახლავთ ყველას ვალდებულება. ახლა ეს შეიძლება გულისხმობდეს იმას, აი თქვენაც ახსენეთ, რომ არის ზოგიერთი ისეთი დოგმატური საკითხი, რომელსაც ადამიანის მომზადება ჭირდება, რომ მან ამაზე იმსჯელოს და თქვა იქ რაღაცა თავისი აზრები გამოთქვას და ამაზე საეკლესიო მამებიც თქვა გრიგოლ ღვთისმეტყველიც აყალიბებს რაღაცა ასე თქვა წესებს თუ როგორ უნდა ვიღთისმეტყველოთ, რა დოზით ვისთან ასე შემდეგ. მაგრამ ამ საუბარი არის გამომხსნელი სწავლება იმაზე, თუ როგორ გადავრჩეთ, როგორ ცხონდეთ და ამის ცოდნა ყველას მოეთხოვება. რა თქმა უნდა, თვითონ ევქარისტიაც არის სწორედ ამ სწავლების გამომაცხადებელი, როგორც მას გამგვიმარტავ. ძალიან საინტერესო თემა და მე ალბათ უსასრულოდ შეგვიძლია ამ თემაზე მოვისმინოთ, თუმცა ჩვენი საეთერო დრო იწურება, ჩვენი მეტი გვაქვს, რომ თქვენ კიდე გვესტუმრებით და ასევე საინტერესო საუბარი გვექნება. შეგახსენებთ, რომ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოქტორანტი გიორგი ჯულაყიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ახლა მცირე ვიდეო რგოლით თქვა ჩვენს ეთერში და იანა სალამაშვილთან ერთად დაგვიბრუნდებით დაგვალოდებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით შემოგვიერთდა გეშტალტ ფსიქოთერაპევტი იანა სალამაშვილი. დილომშვიდობისა და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა თქვენს. ყოველთვის საინტერესო ხოლმე თქვენთან სტუმრობა, იმიტომ რომ თემები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, თითქმის ყველა საინტერესებს და თითქმის ყველას წილია. დღეს უნდა ვისაუბროთ იმაზე თუ როგორ ხდებით დამოკიდებული ურთიერთობებზე და რამდენად იწვევს ეს ყველაფერი სტრესს და რა ქვია დეპრესიას. აი საინტერესოა ზოგადად ცუდია ეს დამოკიდებულება, რომ ზოგადად კარგის მომტანი არ არის გასაგები, მაგრამ აი ეს ურთიერთობებზე დამოკიდებულება რატომ არის ესეთი საფრთხილო? ნახეთ, ნებისმიერი დამოკიდებულება, რაზე დამოკიდებულიც არ უნდა ვიყოთ. მაინც საკუთარი თავის შეზღუდვასთან მიდის. ანუ ვიღაცად დამოკიდებული ვარ, ნიშნავს, რომ მე მას უფრო მეტად ვითარისწინებ, ვიდრე საკუთარ თავს. ანუ ეს რაღაცა მსგავსი არ საკუთარი თავის დაკარგვის, რომელიც შეყვარებულობის პერიოდში არის დამახასიათებელი, ხო? პირველი პერიოდის დროს არ გახსოვს შენი თავი და რაღაცა ხარ მასზე ორიენტირებული. დაახლოებით მსგავსი მდგომარეობა რო წარმოედგინე ძალიან დიდი ხნის მანძილზე, რომ მე არ ვარსებობ და არის ის ადამიანი და ვარ ცხოვრობ მისთვის. ძალიან რთულია რაღაც მომენტში, როცა გექმნება ეს დისკომფორტი და არის ის საიდან მოდის. ურთიერთობების მგრევას იწვევს ხოლმე ხშირად. როდესაც ადამიანს შენზე წინაყენებ და იმისგან თავის თავი გექმნება, იცით როგორი განცდა არის, რა იქნება მოლოდინი. მოლოდინი იმის რომ მე რაღაცას ვაკეთებ და ისიც ოდესღაც ჩემთვის გააკეთებს და ამ მოლოდინს ვერასოდეს იღებს უკან, იმიტომ რომ იმ ადამიანსაც ექნება მოლოდინი, რომ რაღაცას რო უკეთებს, სულ უნდა გაუკეთო. შესაბამისად არასოდეს მოსდის თავში გააზრებაც კი არ ხდება იმის, რომ შენს გჭირდება რაღაცის გაკეთება და მიღება. და ეს ურთიერთობები არის ძალიან ისეთი არაჯანსაღად ვითარდება, რა თქმა უნდა არის ამ შემთხვევაში იმედგაცრუება იმ ადამიანით ისე რომ ვერ ხვდები რომ შენ უწყობ ყველაფერს ამას ხელს. რა თქმა უნდა არის აქ ასევე საკუთარი თავისთან მიდგომა ისე რომ მე არ ვარ ესე იგი ამის ღირსი, რომ რამე მივიღო. მე რეცხენა მოყვება ამას, მე ბრაზი, მე უკვე დეპრესიული მდგომარეობა. აი ეხლა დავაკავშირე ერთმანეთთან, თქვენ რომ ამიხსენით, იმიტომ რომ თავიდან როდესაც ამ თემას გადავხედავ, ფიქრობდი რომ რატო შეიძლება დავშო დეპრესიამდე მიგვიყვანოს ადამიანებთან ურთიერთობა. თუმცა აი ეს პროცესი ყველა ადამიანის ცხოვრებაში, ის შეყვარებულობა ყველგან დგება, ახალი ბავშვი როდესაც ჩდება ოჯახში, მის მიმართ ხდება, მუდმივად სხვადასხვა ადამიანებზე ეს მდგომარეობა გვაქვს. აი როგორ უნდა დავაბალანსოთ? ზოგჯერ ადამიანი ეხა იმ პერიოდში როცა შეყვარებული ხარ ძნელია რაღაც რჩევებს მოусმინო და სწორი გადაწყვეტილებები მიიღო. აი როგორ ხდება ამის დაბალანსება? ნახეთ როგორ ხდება. არის ჯანსაღი პროცესი და არის არაჯანსაღი პროცესი, ხო? ნებისმიერი ჯანსაღი პროცესი გადის იმ პერიოდს, როცა საკუთარ თავს კარგავს ადამიანი. ანუ ამას ჩვენ ვეძახით შერწყმის პროცესს. ანუ მე ძალიან ხშირად საკუთარ თავზე ლაპარაკობ ისე ჩვენ გვინდა, ჩვენ მივდივართ, ჩვენ გავაკეთეთ, ჩვენ კმაყოფილები ვართ. ეს არის კომპლექსი ერთგვარი. ეს არის კომპლექსი, ეს არის თუ კი საწყის ეტაპზე ხდება ეს არის ჯანსაღი პროცესი, იმიტომ რომ ეს შერწყმის პროცესია, ჯანსაღია, მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე დგება ის, რომ ეს ჩვენ კმაყოფილები ვართ, უცბად თუნდაც ეს სიტყვა მოდის იმასთან, შენ შეგრძნებასთან ახლოს და ხვდები რომ შეიძლება მე არ ვარ კმაყოფილი რაღაც მომენტში და იწყებ იმას, რომ აი მე არ ვარ კმაყოფილი, მე კმაყოფილი ვარ. ამ სიტყვას თუ გავყევით, მე კმაყოფილი. ანუ ნელა იწყება გამოყოფა ამ შერწყმიდან. და ეს არის აბსოლუტურად ჯანსაღი პროცესი და მისაღებია რომ მე აღარ ვიყო ამ ჩვენში ესე ანუ საზღვრება არეული, მოდი პირადი საზღვრები არ დავკარგო და დავიბრუნა. პირადი საზღვრების დაბრუნება არის საკმაოდ რთულად აღსაქმელი იმ ადამიანისთვის, ვისაც აქვს პირიქით მიდრეკილება შერწყმისკენ. ანუ ხვდებით, თუ კი ადამიანი ეს დამოკიდებულებები ხო ბავშვობიდან ვითარდება. და თუ კი ერთ-ერთ პარტნიორს მაგალითად თუ კი შეყვარებულების მაგალითზე განვიხილოთ. ერთ-ერთ პარტნიორს აქვს მიდრეკილება იმის, რომ იყოს დამოკიდებული ამ ურთიერთობაზე და მეორეს არ აქვს ეს მოთხოვნილება, მაშინ ერთი იწყებს აქედან გამოსვლა და მეორე მიყვება. აი წარმოგეთ დაჭერობანას რო თამაშობენ ესეთი მდგომარეობა. ერთი გარბის მეორე მიყვება, ერთი გარბის მეორე მიყვება. ეს უკვე კონფლიქტური სიტუაცია. იმიტომ რომ ის ვერ ხვდება ეს რატო გარბის და ეს ვერ ხვდება ეს რატო მისდევს. ხო, და ეს უკვე არის კონფლიქტური სიტუაცია, იმიტომ რომ რაღაცა გაურკვევლობები ჩნდება ამ დროს. და რეალურად ორი ზრდასრული ადამიანის ურთიერთობაში ესე
უნდა მოხდეს, უნდა სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ ნუ ჯანსაღი პროცესი ესე უნდა განვითარდეს. სასურველია რომ განვითარდეს, რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ, როდესაც უკვე ჩვენ ხდება შემაწუხებელი და ის შეგრძნებები, რომელიც მე არ ვიცი შენ გშია თუ არა და გეუბნები, რომ მოდი ვჭამოთ. და როცა შენ მეუბნები, რომ იცი რა არ მშია. ანუ მე უკვე ბრაზდები, რა სქვი, აქამდე ხო გინდოდა ჩემთან ერთად ჭამა და ეხლა რატო აღარ გინდა? ხსოვით, აი თუ კი დააფიქსირებს ადამიანი იმას, რომ ეს ადამიანი თავის მოთხოვნილებაზე გადის და მიხვდა რომ არ შია თურმე შვიდად შეხვდება ამას რომ მას არ შია შეუძლია წავიდეს და მარტო მიირთვას ეს უკვე ჯანსაღი პროცესის დასაწყისია ხო მაგრამ იშვიათ შემთხვევაში არის ხოლმე ალბათ ძირითადად ჩვენს მენტალობაში ძალიან ჭირს ჯანსაღი პროცესები. აი მაგალითად მშობლებს ჭირთ ხოლმე ხშირად, როდესაც შვილები ოჯახდებიან. განსაკუთრებით აი ბიჭის დედებს უჭირთ ხოლმე აი ამ ნაბიჯის გადადგმა, რომ ის უკვე სხვის მფარველობის ქვეშ გადადის, ეს უხეშად რა ვთქვა. და ამ დროს იწყება ხოლმე მე გარკვეულ ოჯახებში რაღაც ისეთი დაძაბულობა და ხშირად ოჯახის დანგრევამდეც კი მიდიან ხოლმე ესეთი აქტიური დედების ჩარევის ფონზე და აი ამ დროს რჩევა როგორია თქვენი ადამიანის მიმართ რომელსაც ნუ რა ქნას ესეთია ნახეთ როგორ არის ზოგადად ქართველი დედების დაავადება არ არის ეს მხოლოდ ეს არის ასევე ებრაელი დედებისთვის ებრაელი დედები კიდევ უფრო მძაფრად აღიქვამენ ამ პროცესს და შეიძლება განვიხილოთ ეს პრობლემა კი იტალიელი ქალებისთვის არის დამახასიათებელი ძალიან აქტიური მეოჯახე ქალები ხო დედები არიან ესეთ საიდან მოდის ეს ყველაფერი ნახეთ ჩვენ ვიცით ქალბატონებმა რომ ხვდებით დედები ჩვენ უნდა ვიყოთ კარგი დედები და ეს მოთხოვნილება გვაქვს ესეთი გამჯდარი. ოღონდ არ ვიცით როგორ უნდა ვიყოთ კარგი დედები და ჩვენ ვიცით როდის არიან ვისი ამბობენ რომ კარგი დედა. აი მაგალითად ბავშვი დაიბადა ჰიპერმზრუნველია რაღაც არაფერს არ აკრებს თავის დროზე აჭმევს თვითონ აცმევს თვითონ დაყავს ასეირნოდ თვითონ უკეთებს ყველაფერს ანუ ბავშვისთვის ხელიც არის ფეხიც არის ყველაფერია გონება თვითონ წყვეტს ის კი არა მისი მოთხოვნილებებიც იცის გონია იმიტომ რომ ეს თუ არ შია და ბავშვი ეუბნება არ მშია ეს ეუბნება რომ არა დედა შენ გშია ხვდებით ის თუ ეუბნება არ მცივა ეს ეუბნება არა დედა შენ გცივა და ანუ იცის ყველაფერი იცის მის შულში რა ხდება იმიტომ რომ ეს თუ არ იცის მაშინ ის ცუდი დედა ხვდებით და წარმოიდგინეთ ეს ბავშვი იზრდება და თვითონ აქვს ხელების და ფეხების მოტორიკა ისე განვითარებული, რომ თვითონ უნდა რაღაცები გაკეთოს. არა დედა არა მე ჩაგაცმე მე ვიზა მე გაჭმევ ხო ნუ რეალურად უნარებს უკარგავთ ამავე დროს ნახეთ იმ ერთი წლის მანძილზე სანამ რეალურად დედის ფუნქცია იყო ეს ყველაფერი იმდენად შეითავსა დედამ და იმდენად მნიშვნელოვნება იგრძნო ამით რომ მე ძალიან უჭირს რომ აქედან გამოვიდეს ანუ ყოველი ეტაპი ბავშვის განვითარების არის ის რომ ის თანდათან დამოუკიდებელი ხდება და დედა რას აკეთებს არ აძლევს ამის უფლებას იმიტომ რომ მას ფუნქცია ეკარგება უკვე შულთან მიმართებაში ხდებით ისეთი მნიშვნელოვანი აღარ ხდება ანუ წარმოიდგინეთ ახლა როდესაც 18 წლის ან 40 წლის შვილი ყავს და ისე უკან დასდევს ქუდს ახურავს კაშნას უკეთებს და ისე უშვებს გარეთ აქაც ზუსტად იგივე მოთხოვნილებაში არის ასე თქვათ დარჩენილი ქავის განცდებით რომ ანუ ეს ფუნქცია არ დაკარგოს თავის შულთან ხდებით აი ამ დროს ალბათ ძალიან საინტერესო არის სწორედ თქვენი ჩარევა ახლა ჩარევა არ მინდა ესე უხეშად ჟღერს მაგრამ თქვენი კონსულტაცია და დახმარება იმათ დედა ყველა ეტაპზე საჭიროა მისი შვილისთვის აუცილებლად თუ დავშვათ წლამდე ასაკის ბავშვისთვის ის ზუზუთი ყვება და ჩაცმა და მოვლა მერე უკვე სხვა მოთხოვნილებები მოდის ანუ არ შეიძლება თქვენ როგორც აღნიშნეთ 40 წლის შვილს ისე ქუდით და ხელთათმანებით დაძდევდი აი ამ დროს მას უკვე სხვა დახმარება ჭირდება და ეს ვიღაცამ უნდა უთხრას სწორად კორექტულად და სწორი გეზი მისცეს და აი ამ დროს რამდენად მნიშვნელოვანია ხოლმე თქვენი ჩართულობა. აი როგორ შეიძლება თქვენ აი არ ვიცი ხა როგორ უნდა დავსვა ეს კითხვა, მაგრამ აი როდესაც ადამიანი მოდის და იძახის რომ მე ჩემი ფუნქცია აღარ მაქვს და ვარდები დეპრესიაში, აი ხო აი როგორ ხდება? იცით ერთად როგორ ხდება რა? მოდიან იმიტომ რომ მათ შვილთან რაღაც ურთიერთობა დაეძაბა. და ვერ ხვდებიან რატო? ვერ ხდება რა არის ხო? იმიტომ რომ შვილთან ურთიერთობა დაეძაბა. სულ უკმაყოფილო ეს მისი შვილი, ყველაფერს უკეთებს, მაგრამ მაინც უკმაყოფილო და დედებისთვის, მშობლებისთვის ზოგადად მინდა ერთი ასეთი მინიშნება მივცე. თუ კი თქვენ ძალიან ხშირად, თუ კი თქვენ ზოგადად, როცა შვილზე რაღაცას ყვებით, აი მაგალითად. ესე ყვებიან ხოლმე, როცა ჩემთან მოდიან. ჩვენ შევედით სკოლაში. ჩვენ გამოვიცვალეთ სკოლა. ანუ შვილზე მიყვება. ჩვენ ვიარეთ ამ სპორტზე.
ჩვენ ჩავაბარეთ ამ უნივერსიტეტში. ნუ რეალურადაც ეგრე იყო როგორც ჩანს. კი, ესე განისდის თვითონაც ხვდები, თვითონ განისდის ესე. ჩვენ წავედით სამოგზაუროდ, ოღონდ ჩვილი წავიდეთ, თქვენ როგორ წახვედით, მე ვუყიდე ბილეთი და გავუშვი. ანუ ჩვენ მასთან ერთად არის ნებისმიერ პროცესში, რაც არ უნდა მოხდეს, მიხვდეთ? ფიზიკურად არ არის მასთან ერთად, მაგრამ ჩვენ ვსწავლობთ, მიხვდეთ? და ეს ერთი სიტყვა ჩვენ უკვე არის ის პატარა ტრიგერი, რომელთაც შეუძლია ნებისმიერ დედა მიხვდეს, რომ თუ კი წლის ზემოთ ამბობს ჩვენ ბავშვზე, ესე იგი მას სჭირდება ერთი კონსულტაცია მაინც იმისთვის, რომ მოახერხოს აი ამ საზღვრების გამოყოფა თავისი შვილისგან. ეს ძალიან მძიმეა თვითონ დედისთვისაც საკმაოდ რთული პროცესია, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მუდმივად უკმაყოფილო შვილი, ვერ ხვდები რატო, შენ აკეთებ ყველაფერს და იქიდან იღებ აბსოლუტურად სხვა პასუხს, ხვდებით? იმ შემთხვევაში თუ კი შვილს აქვს მოთხოვნილება, რომ იყოს ზრდასრული. მაგრამ ჩვენს რეალობაში ისიც არის ხოლმე, რომ საერთოდ აღარ აქვს ეს მოთხოვნილება შვილს და ძალიან მოსწონს, როცა დედა ესე ეგდე საჭმელი გამიცხელემში. ეს კიდე ცალკე თემაა, ეს კატასტროფა არის. რა არის იცით საინტერესო? ზოგადად ახლა ევროპაში ძალიან მიღებულია ყველა ადამიანს რო ყავდეს ფსიქოლოგი, რომელიც ესეთ გარკვეულ პერიოდში, როდესაც ცხოვრებაში რაღაც სირთულებით გება ხოლმე, სწორ მიმართულებას მისცემს. არა მეგობარი, ოჯახის წევრი, ქმარიან ცოლი, არამედ ფსიქოლოგი, სრულიად ისეთი დამოუკიდებელი ადამიანი. არასუბიექტური რომ იყოს. არასუბიექტური რომ იყოს მის მიმართ. საქართველოში საბედნიეროდ დაიწყო ეს ტალღა, რომ ნელა-ნელა ჩვენ შევდივართ ამ საფეხურზე ავდივართ, მაგრამ მაინც რაღაც გარკვეულ არ ვიცი სირცხულთან არის თუ რასთან ასოცირდება, რომ ვაიმე ფსიქოლოგი, მე გიჟიკი არ ვარ, არაფერი არ უჭერს, რა თქმა უნდა ფსიქოლოგი. აი რეალურად რა სარგებელი მოაქვს კარგ ფსიქოლოგს, ამ შემთხვევაში აი გეშტალტ თერაპევტს, ადამიანისთვის, რომელსაც რაღაცა ცუდი პერიოდი უდგას და აბსოლუტურად ყველა მის ირგვლივ სხვადასხვა რჩევებს აძლევს სათავისოდ. და რეალურად არ იცის ვის დაუჯეროს და როგორ მოიქცეს. აი ამ დროს რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთან ვიზიტი? ესეთ როგორ არის, აი სხვა მიმართულებისგან განსხვავებით, მაგალითად ფსიქოანალიზში როდესაც ადამიანი მიდის და თავის პრობლემას ყვება, ხო? აქ არის რჩევის სახით რაღაცას ურჩევს თერაპევტი. აი ჩვენ შემთხვევაში გეშტალტ ფსიქოთერაპიაში როგორ ხდება კლიენტთან ურთიერთობა? ანუ ჩვენ ვართ უბრალოდ აი წარმოიდგინეთ გამყოლი რაღაცა პროცესში. მე მას რჩევას არ ვაძლევ არასოდეს. ანუ ჩემს სუბიექტურ აზრს მას არ ვახვევ არას. კი, თქვათ მე ვხვდები ის როცა რაღაცას მიყვება და თავის პრობლემის შესახებ მესაუბრება, მე ვიცი რა არის აქ, რომელი კომპლექსია თქვათ, რომელი დაცვითი მექანიზმია, რა როგორ უნდა ჩაიხსნას, მაგრამ ამას არ ვაუბნებ, ისე რომ მოდი ხა იცი რა ეს გეტყვი შენ, ესენა ეს გჭირს ახლა და მოდი ხა ეს გააკეთე, იმიტომ რომ ეს უნდა ჩახსნა. არა. ანუ ჩვენი ურთიერთობა ესე ვითარდება, რომ მე ვარ უბრალოდ ადამიანი, რომელიც მას რაღაცა კითხვების საშუალებით მიყავს რაღაცა პერიოდის მანძილზე, ოღონდ სანამ თვითონ ისწავლის საკუთარ თავთან დაკავშირებას, მიყავს სადღაც იმ გზაზე, სადაც თვითონ უნდა იპოვოს ამ ადამიანმა თავისი რესურსები, დაინახოს თავის შესაძლებლობები. იცოდეს ვინ არის რეალურად, რა მოთხოვნილებები აქვს, რა შეგრძნებები აქვს, რა განცდები აქვს, რა ემოციები აქვს. ძალიან გაგეკვირდებათ, მაგრამ აი დასაწყის ეტაპზე ძალიან უჭირს ადამიანს, როცა ევაკითხები რას გრძნობ ახლა. არა შეგრძნება გაქვს სხეულში, რა შეგრძნება გაქვს. ძალიან უჭირთ ეს, იმიტომ რომ ვერ კონცენტრირდებიან იმაზე, რა შეგრძნება, რა შეგრძნება უნდა მქონდეს. შედარეს ხოლმე ესეთი კითხვა. ანუ წყალი წყალს რა მოხდა მე კი წყალს წყურიათ. როგორ მივხვდი რომ წყურია? ანუ ხვდებით აი ესეთი დონის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მას რაღაც ჭირს და იმიტომ ეს არის ჩვენი სოციალიზაციის, ჩვენი ამას სწრაფი რიტმის ბრალია, რომელიც გავაიძულა, რომ გადავიდეთ სულ აი აქ გონებაში და ამის ქვემოთ რეალურად ხშირად არ გვაქვს ესე ხო კავშირი. და გეშტალტ თერაპიის აი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ უბრუნდება ადამიანი თავის ხელს. და თუ კი საკუთარ მოთხოვნილებებს უსმენ, მან უკვე ძალიან რთულია, რომ თავი მოიტყუო. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ის შეგრძნებებზე, ემოციებზე, როცა გადიხარ საკუთარზე და აქ აღარ არის მარტო რომ ესე უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ესე არის საჭირო და მიღებული და აქ ჩნდება უკვე მინდა, მე რა მინდა და რა არ მინდა. ეს უკვე არის სწორი გზა, ეს უკვე ხვდები შენ რომ რეალურად რა არის შენთვის მისაღები და რა არ არის. და ცოტა შენ საზღვრებსაც აშენებ.
უკვე ხვდები ვის და როგორი ურთიერთობა და დამოკიდებულება გინდა. საზღვრები საშიში არ არის, ზოგ შეიძლება საშიშად მოეჩვენოს. ხო, საზღვრები ისე ჟღერს ზოგადად, მაგრამ რეალურად აქ არის საუბარი პიროვნულ საზღვრებზე და თუ ეს პიროვნული საზღვრები არ არის, მაშინ ძალიან ადვილია შენ თუნდაც манипуლირება. მე ხვდეთ ძალიან ადვილია ანუ აი წარმოიდგინეთ გადმოაბიჯონ და შენში იარონ შენს ემოციებზე, შენს გრძნობებზე და ასე შემდეგ. შენზე ხო და შენშიც აი ესე გადმოაბიჯონ. ჩვენი საუბარი დასრულდა და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ თავიდან როდესაც გეშტალტ თერაპევტმა ჩვენთან ეთერში ახსენა სიტყვა კლიენტი, რაღაცნაირი პროტესტის გრძნობა მქონდა გამოჩნდა იმის განცდა, რომ რატომ კლიენტი და არა პაციენტი და ეხლა რაც უფრო ხშირად გვაქვს ურთიერთობა გეშტალტ თერაპევტებთან, ეხლა გავაცნობიერე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ადამიანს უთხრა, რომ შენ არ ხარ პაციენტი, შენ არაფერი არ გჭირს. შენ ხარ უბრალოდ კლიენტი, რომელსაც ვესაუბრები და აი მე ამ რამდენიმე სეანსის მერე, პირდაპირ ეთერ სეანსის მერე აქამდე მივედი, რომ ეს გამეცნობიერებინა. კარგია. ჩემ ერთ კოლეგას ხათა შორის ძალიან დიდებოდა შეთ შემოიღო ესეთი სიტყვა სტუმარი. და ძალიან მომწონს ანუ კლიენტის ნაცვლად დამოს სტუმარი. პაციენტად თავის წარმოდგენა არის ესემული. გეშტალტ ფსიქოთერაპევტი იანა სალამაშვილი იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი და დასრულდა დღევანდელი განთიადი. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალამდე.